ეპიქტეტე, ენქირიდიონი, თარგმანი, განმარტებები და შესავალი ვლადიმერ ზავარინი და კონსტანტინე მელაძე. გამომცემლობა არია, თესალონიკი, 2025 წელი. წიგნი ენქირიდიონისა ცხოვრების სახელმძღვანელო, რომელიც ჩვენი წელთაღრიცხვით მეორე საუკუნეში დაიწერა, არის უძვირფასესი საგანძური კაცობრიობისთვის. მისით უამრავი ფილოსოფოსი, იმპერატორი, ხელოვანი თუ მწერალი იყო შთაგონებული. ის ჭეშმარიტებები, რომლებსაც ამ წიგნში შეხვდებით, არ ემორჩილებიან დროთა სვლას, არამედ ყოველთვის იყვნენ, არიან და იქნებიან აქტუალურნი. ენქირიდიონის მთავარი სააზროვნო თემა გახლავთ ეთიკა, რამეთუ ეპიქტეტეს მეტად ადარდებდა ადამიანის ყოფიერება ამ სამყაროში. ეს წიგნი გვასწავლის თუ როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა და გვეხმარება სულიერი სიმშვიდისა და ეპიქტეტეს ლექსიკონით რომ ვთქვათ, ატარაქსიის ძიებაში. ამ მართლაც რომ გენიალური წიგნით იყვნენ გატაცებულნი რომის იმპერატორები, ბიზანტიელი ბერები, წარმართი თუ ქრისტიანი ფილოსოფოსები, ადრეული თუ თანამედროვე მეცნიერები და ასე შემდეგ. სტოიციზმი. დასავლური ფილოსოფიის ისტორიაში უამრავი ფილოსოფიური მიმდინარეობა გამოჩნდა, რომელმაც დიდი როლი ითამაშა ევროპის ისტორიაში. სცენაზე ჩნდებოდნენ და ქრებოდნენ მოძღვრებები, რომლებიც სხვადასხვა წესრიგს, კოსმოლოგიას, ლოგიკასა თუ რელიგიას გვთავაზობდნენ, თუმცა მალევე იკარგებოდნენ მათი არასიმტკიცის გამო. დღევანდელ დრომდე ვერც ერთმა ფილოსოფიურმა მიმდინარეობამ ვერ გაიდგა ისე ღრმად ფესვები, როგორც სტოიკურმა ფილოსოფიამ. ეს შეიძლება მივაწეროთ იმას, რომ სტოიციზმი ეყრდნობა ყოფიერებას, ესე იგი სტოიკოსების მთავარი საკვლევი საკითხებია ბედნიერების მოპოვება სხვადასხვა ეპოქის ყოფიერებაში. ამიტომაც ნაკლები ყურადღება ეთმობა მეტაფიზიკასა და რელიგიას. რამეთუ ეს უკანასკნელი, ეპიქტეტეს სიტყვებით რომ ვთქვათ, ჩვენზე არაა დამოკიდებული. სწორედ ეს უნდა იყოს იმის მიზეზი, რომ სტოიციზმი ძალიან პოპულარული არის და იყო, როგორც ათეისტურ საზოგადოებაში, ასევე თეისტურში. თანამედროვე ფსიქოლოგებში, ფილოსოფოსებში, ლიტერატორებში და ასე შემდეგ უხვად მოიპოვება სტოიკური იდეები და შეხედულებები. თანამედროვე საზოგადოება, მიუხედავად იმისა, ერკვევიან თუ არა სტოიკურ ფილოსოფიაში, ძალიან ბევრს მუშაობენ თავის თავზე და ცდილობენ, რომ დაიცვან აუმღვრელობა, შეინარჩუნონ კეთილგანწყობა, გამოიმუშაონ სულიერი სიმშვიდე და სამყარო აღიქვან ისეთ ფერებში, როგორც თავად სურთ. ეს ყველაფერი კი სწორედ სტოიკური ფილოსოფიის მთავარი თეზისია. დღევანდელ ფსიქოლოგიაში ფსიქოლოგები ცდილობენ, რომ ყოფიერების სტოიკური მიდგომით დაეხმარონ ადამიანებს, რომლებსაც ტანჯავთ დეპრესია, ნერვიული აშლილობა, მელანქოლია თუ რაიმე სხვა სულიერი დაავადება. თუმცა სტოიციზმი ყოველთვის ასეთი გავრცელებული და მიღებული არ ყოფილა. ამ მიმდინარეობამ ბევრი დევნა, ჩაგვრა და გარიყვა გამოიარა, რათა დღევანდელობამდე მოეღწია იმ ფორმით, როგორც უკვე მოგახსენეთ. სტოიციზმის დამფუძნებლად ითვლება ზენონ კიტონელი, ძველი წელთაღრიცხვით 334-262 წლები, რომელიც ხშირად ხვდებოდა თავის მოსწავლეებს ათენის სტოასთან, რათა განეხილათ ყოფიერების სხვადასხვა საკითხი. სწორედ ეს ლოკაცია, ათენის სტოა, მოგვიანებით გახდა ამ ფილოსოფიური მიმდინარეობის სახელწოდება. სტოიციზმი. თავდაპირველად ამ მიმდინარეობას ზენონიზმი ეწოდებოდა. მაგრამ სტოიკოსებს არ სურდათ, რომ მათი ფილოსოფია ასოცირებული და ობიექტივირებული ყოფილიყო ზენონის პიროვნებასთან. რადგან სტოიკურ ფილოსოფიას იმდენად ღრმად და გრანდიოზულად მიიჩნევდნენ, რომ ზენონი საკმარისად ბრძენი არ ეჩვენებოდათ იმისთვის, რომ წოდებულიყო სტოიციზმის მთავარ ფიგურად. ზენონის მთავარი სტოიკური თვისებები არის შემდეგი: არ არსებობს არაფერი ლოგოსზე უპირატესი. ერთადერთი რეალობა არის ბუნება, ჭეშმარიტების სული, რომელიც ჩვენ სამყაროს ზეგარდმო ეფინება. სწორედ ისაა, რასაც ადამიანები ღმერთს ვეძახით. ჩვენამდე არ მოუღწევია ზენონის არც ერთ სრულ ნაშრომს გარდა ფრაგმენტებისა. მისი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი იდეა, რომელიც ძალიან პოპულარულია, არის პარადოქსი, რომ აქილევსი ვერასოდეს დაეწევა კუს.. რა თქმა უნდა, ზენონი ძალიან პატივსაცემი პიროვნებაა ფილოსოფიის ისტორიაში, თუმცა იგი არ ამაღლებულა იმ დონეზე, როგორც სხვა მის შემდგომ დაბადებული სტოიკოსები, როგორებიც იყვნენ სენეკა, ეპიქტეტე და მარკუს ავრელიუსი. ეს უკანასკნელნი არიან სტოიციზმის ისტორიაში ყველაზე გავლენიანი ფილოსოფოსები დღემდე. სტოიციზმის ისტორია პირობითად იყოფა სამ ისტორიულ მონაკვეთად. პირველი არის ეგრეთ წოდებული ძველი სტოა, ძველი წელთაღრიცხვით მესამე-მეორე საუკუნეებში. ამ მონაკვეთებში გამორჩეული სტოიკოსები იყვნენ ზენონი, კლეანთე და ქრისიპე. მათი ნაშრომები არ შემონახულა დღევანდელ დღემდე. მხოლოდ რამდენიმე ფრაგმენტი მოვიდა ჩვენამდე. მეორე ისტორიული მონაკვეთი საშუალო სტოა, ძველი წელთაღრიცხვით მეორე-პირველი საუკუნეები. მთავარი წარმომადგენლები პანათეუსი, მეტროდორე და პოსიდონიუსი. რაც შეეხება მათ ნაშრომებს, ისინი სრულიად დაკარგულია. მესამე პერიოდი არის ახალი სტოა, სწორედ ეს პერიოდი ითვლება სტოიციზმის ზენიტად. ახალი სტოის კორიფეები იყვნენ სენეკა, ეპიქტეტე, მარკუს ავრელიუსი. ამ სამმა უდიდესმა სტოიკოსმა შექმნა სტოიციზმის ოქროს ხანა. ახალ სტოაში განსაკუთრებით მკაფიოდ წარმოჩნდა სტოიციზმის უნივერსალურობა სხვადასხვა სოციალურ ფენაში. მაგალითად, სენეკა იყო პოლიტიკოსი, მწერალი და დრამატურგი, მარკუს ავრელიუსი რომის იმპერატორი გახლდათ, ხოლო ეპიქტეტე მონა, ყველაზე დაბალი ფენის წარმომადგენელი. ასევე აღსანიშნავია, რომ მარკუს ავრელიუსი კითხულობდა ეპიქტეტეს წიგნს, რომელიც მისმა ერთადერთმა საყვარელმა მასწავლებელმა იუნიუს რუსტიკუსმა მისცა. გავეცანი მოგონებებს ეპიქტეტეზე, რომელიც თავისი ბიბლიოთეკიდან მათხოვა მან. ბერტრანდ რასელი აღნიშნავს, რომ ეპიქტეტე და მარკუს ავრელიუსი არიან სრულ თანხმობაში ყველა ფილოსოფიურ საკითხთან მიმართებით. მარკუს ავრელიუსმა ასევე შემოგვინახა ერთი ძალიან საინტერესო ეპიქტეტეს ფრაგმენტი, რომელიც გაურკვეველია თუ საიდანაა აღებული. ვარაუდობენ, რომ ეს ფრაგმენტი არის ეპიქტეტეს კიდევ ერთი წიგნიდან, რომელმაც სამწუხაროდ ჩვენ დრომდე ვერ მოაღწია. რა ხარ, ერთი საწყალობელი სული, რომელიც ცხედარს დაათრევს ქვეყნად, როგორც იტყოდა ეპიქტეტე. ეს ფრაგმენტი ძალიან საინტერესოდ დაგვანახებს ეპიქტეტეს დამოკიდებულებას სიცოცხლისადმი. წარმოჩენილია, რომ სხეული არის ციხე, რომელშიც გამოკეტილია ადამიანი. ეს მიდგომა სოკრატეს ფილოსოფიასაც კი გაგვახსენებს. ჩვენ შეგვიძლია სტოიკური ფილოსოფიის მთავარი თეზისები გამოვყოთ და მათზე დაკვირვებით უფრო ნათლად წარმოჩნდება თუ რა არის და რას ასწავლის სტოიციზმი. ამ შემთხვევაში, რათა მეტად გამარტივდეს ეს ფილოსოფიის აღქმა, პირობითად გამოვყოფთ სტოიციზმის ოთხ მთავარ პრინციპს. პირველი და უმთავრესი არის მორჩილება ყველაფრისა, რაც ჩვენზე არაა დამოკიდებული. ჩვენ უნდა გავიგოთ თუ რა არის ჩვენზე დამოკიდებული და რა არა. ამის შემდეგ კი უნდა დავიწყოთ ზრუნვა იმაზე, რაც ჩვენზეა დამოკიდებული, ხოლო უნდა დავემორჩილოთ იმას, რაც ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ეპიქტეტე ამის შესახებ ამბობს. მაშასადამე თუ იმ ყველაფრიდან, რაც ჩვენ გვექვემდებარება, განდევნი მხოლოდ იმას, რაც არაა კანონზომიერი და არღვევს ბუნების ჰარმონიას, მაშინ არ დაგემუქრება არანაირი გარდაუვალი საფრთხე, მაგრამ თუ კი ეცდები, რომ გაექცე ავადმყოფობას, სიკვდილს ან გასაჭირს, მაშინ აუცილებლად იგემებ დიდ უბედურებას. ჰოდა შეწყვიტე წინააღმდეგობის გაწევა იმაზე, რაც არ არის შენზე დამოკიდებული და დაიწყე შეწინააღმდეგება იმაზე, რაც შენზეა დამოკიდებული და თან არაკანონზომიერია. ესე იგი უნდა ჩაახშო შენში ყოველგვარი ვნება, რადგან თუ გენდომება ის, რაც ჩვენზე არ არის დამოკიდებული, აუცილებლად უბედური დარჩები. ახლა კი, რაც შეეხება იმას, რაც ჩვენზეა დამოკიდებული და სასურველია, თუმცა ჯერ შენს ხელთ არაა, იკმარე ის, რომ რაიმესკენ მიილტვი, ან რაიმესაგან განდგები და ყოველთვის შეინარჩუნე ზომიერება, თავშეკავება და თავმდაბლობა. მეორე თეზისი არის ბუნების ჰარმონიის აღიარება და მასზე დაქვემდებარება. სტოიკოსებისთვის და განსაკუთრებით ეპიქტეტესთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ იყო ბუნების ჰარმონია, რაც სტოიკოსების აზრით იწვევდა წესრიგს ამ სამყაროში. ეპიქტეტე ენქირიდიონის მეექვსე თავში ამბობს, რომ ერთადერთი რამ, რითაც შეუძლია ადამიანს, რომ დაიკვეხნოს, არის ბუნების კანონზომიერებასთან ჰარმონიაში მყოფი აზრებისა და იდეების ქონა. სტოიკოსების აზრით არ არსებობს არანაირი მანკიერება ბუნების ჰარმონიაში. ამ თეზისში გარდა ბუნების ჰარმონიისადმი ლტოლვისა, ასევე მოიაზრება უნარი იმისა, რომ კაცი გამუდმებით უნდა განერიდებოდეს იმ ყველაფერს, რაც ბუნების ჰარმონიას ეწინააღმდეგება. ხოლო იგივე სიზუსტით უნდა მიესწრაფვოდეს და მიელტვოდეს ყოველ ბუნების ჰარმონიის გამოვლინებას. ამის შესახებ ენქირიდიონში ვკითხულობთ: ზუსტად ისე, როგორც კაცი არ სახავს მიზანს იმისთვის, რომ წარუმატებლობა იგემოს, ასევე არ აქვს ადგილი არანაირ უკეთურებას სამყაროს ჰარმონიასა და კანონზომიერებაში. მესამე თეზისს შეიძლება ვუწოდოთ სტოიკური ეგოცენტრიზმი. მარტივი სიტყვებით ეს პრინციპი ვლინდება, როდესაც ადამიანი თავის თავს აბრალებს, ან თავის თავზე იღებს იმ ყველაფერს, რასაც ცხოვრება შეამთხვევს. ეს იქნება წარმატება თუ მარცხი. სტოიციზმი ასწავლის, რომ რაც არ უნდა დაგემართოს, ამაში არავინაა დამნაშავე გარდა ჩვენი თავისა. ეპიქტეტე ამ საკითხთან დაკავშირებით ამბობს: ასეთი მიდგომა ახასიათებს ცხოვრების მიმართ უბრალო კაცს. თავის თავს კი არა, არამედ გარე ფაქტორებს მიაწერს თავის მონაგებსა თუ ზარალს. ხოლო ფილოსოფოსს ასეთი მდგომარეობა ახასიათებს ცხოვრების მიმართ, თავის თავს აბრალებს ზარალსაც და მონაგებსაც. მეოთხე თეზისი გახლავთ როლის მორგება. ცხოვრება არის სპექტაკლივით, სადაც ყოველ ადამიანს თავისი როლი აქვს და ვალდებულია რომ კარგად ითამაშოს. მეოთხე თეზისი ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულია, რადგან სტოიციზმში ხშირ შემთხვევაში ღმერთის მცნება არ ფიგურირებს, ან ყოველ შემთხვევაში მთავარი საკვლევი თემა არ არის. ამ თეზისში კი თითქოს გაკრულად უკანა ფონზე ჩანს ღმერთი, რომელიც ადამიანებს როლებს უნაწილებს, ვიღაცას დიდ როლს აძლევს, ვიღაცას პატარას. ეს ღმერთის, როლების დამრიგებლის გადასაწყვეტია და არა ადამიანის. ამით აიხსნება სტოიკურ ფილოსოფიაში ის, თუ რატომ ხვდება ზოგს მეტი ფუფუნება ცხოვრებაში, ზოგს კი ნაკლები. ეს აშკარად როლების დამრიგებლის გადაწყვეტილებაა. შედარება პავლე მოციქულის სიტყვებს: ვინ ხარ შენ ადამიანო, რომ ღმერთს ეკამათები? ნუთუ ქმნილება ეტყვის შემოქმედს, ასე რატომ შემქმენიო? განა მექოთნეს, არ აქვს იმის უფლება, რომ ერთი თიხისაგან გამოძერწოს, როგორც საპატიო, ისე უპატიო ჭურჭელი. თუმცა არ იქნება მართებული ამ საკითხის ისეთი აღქმა, თითქოს ეპიქტეტე და სხვა სტოიკოსები ისეთ ღმერთზე საუბრობდნენ, როგორსაც ჩვენ ვგულისხმობთ. არამედ უფრო სწორი მიდგომა ამ საკითხზე იქნებოდა, რომ ისინი გულისხმობდნენ გარკვეულ გონიერებას, ბუნების დიად და ძლევამოსილ კანონზომიერებას და ლოგოსს. ეპიქტეტეს ენქირიდიონში ამ საკითხზე ასეთი რამ წერია: გახსოვდეს, რომ ხარ ვითარცა მსახიობი როლში, რომელიც დრამატურგმა მოგცა. როლი მცირე ხნისაა, თუ თვითონ დრამაა ხანმოკლე, ან დიდხნიანია, თუ დრამა უფრო ხანგრძლივია. ვთქვათ, დრამატურგმა ისურვა, რომ შენ მათხოვარის როლი მოირგო, მაშინ ეს როლიც სწორად უნდა ითამაშო, როგორც კოჭლის, დიდებულის ან გლახაკის როლი. რამე თუ შენზეა დამოკიდებული, კარგად მოირგებ თუ არა პერსონაჟს, რომელიც შეგხვდა. ხოლო რაც შეეხება როლის შერჩევას, ეს არა შენზე, არამედ სხვაზეა დამოკიდებული. ყოველ შემთხვევაში სტოიციზმი რჩება მსოფლიოს ფილოსოფიურ მოძღვრებათაგან ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ, პრაქტიკულ და კეთილ მოძღვრებად, ხოლო ეპიქტეტეს ენქირიდიონი კი არის სახელმძღვანელო, რომელიც სრულიად მოიცავს ცხოვრებისეულ თითოეულ ასპექტს სტოიციზმის შუქზე. სტოიციზმის შესწავლისათვის ეს წიგნი ფასდაუდებელია, ხოლო თუ ვინმე იკითხავდა, რომელ წიგნშია თავმოყრილი პრაქტიკული სტოიციზმის ყველაზე მნიშვნელოვანი იდეებიო, ალბათ ასეთ კაცს ენქირიდიონზე უკეთეს სახელმძღვანელოს ვერავინ შესთავაზებდა. ეპიქტეტეს ცხოვრება და მონობა. ეპიქტეტე დაიბადა დაახლოებით ჩვენი წელთაღრიცხვით 50 წელს საბერძნეთში, იეროპოლისში, მონათა ოჯახში. მისი ბატონი იყო ეპაფროდიტე, რომელსაც ნერონის კარზე მაღალი თანამდებობა ჰქონდა დაკავებული. ეპიქტეტეს ცხოვრება მისი ფილოსოფიის ხატება იყო. ადამიანი, რომელიც გამუდმებით თავისუფლებაზე საუბრობდა, მონად იყო დაბადებული. მისი სახელი კი ეპიქტეტე გამოსყიდულს, შეძენილს ნიშნავს. მონობისას მას მიეცა შესაძლებლობა, რომ მოესმინა გაიუს მუზონიუს რუფუსის ლექციები, რომელიც თავის დროის საკმაოდ წინწასული მოაზროვნე გახლდათ. იგი საუბრობდა ისეთ თემებზე, როგორიცაა სქესთა თანასწორობა, მონათა თავისუფლება, სიტყვის თავისუფლება და ასე შემდეგ. ეს უკანასკნელი ტიბერიუსის და ნერონის დროს ცნობილი სტოიკოსი ფილოსოფოსი იყო. სწორედ მისაგან გაიგო პირველად ეპიქტეტემ სტოიკური ფილოსოფია. სამწუხაროდ მას ისტორიამ გვერდი აუარა ქრისტიანული ფანატიზმის ფონზე და მისმა ნაშრომებმა ჩვენამდე ვერ მოაღწია. სწორედ გაიუს მუზონიუს რუფუსის სწავლებანი უნდა ყოფილიყო ახალგაზრდა მონის ფილოსოფიითა და სტოიციზმით დაინტერესების მიზეზი. ეპიქტეტე მთელი ცხოვრება ცალი ფეხით კოჭლი იყო იმ დღის შემდეგ, როდესაც მისმა ბატონმა ეპაფროდიტემ სასტიკი ცნობისმოყვარეობით გადაწყვიტა ეპიქტეტეს ტკივილისადმი გულგრილობა გამოეცადა და გარკვეულ მოწყობილობაში აიძულა ფეხის ჩაყოფა. რის შემდეგაც ნელ-ნელა ამ მოწყობილობას ისე ამუშავებდა, რომ მისთვის ფეხის ძვალი დაემტვრია და თან აკვირდებოდა მის რეაქციას. მაშინ ეპიქტეტემ ღიმილით გააფრთხილა ასე თუ გააგრძელებ, შენ უთუოდ ფეხს მომტეხ. თუმცა ბატონმა არად ჩააგდო მისი გაფრთხილება და საბოლოოდ კიდევაც მოამტვრია ფეხი. ეპიქტეტემ კი თავის ბატონს მიუგო, განა არ გითხარით, რომ ფეხს მომტეხდით. მისი მონობიდან განთავისუფლების შესახებ ფაქტობრივად არაფერია ცნობილი. ზოგიერთი მკვლევარი ამ ფაქტს ნერონის გარდაცვალებასთან აკავშირებს, რომლის იმპერიაშიც დიდი გავლენით სარგებლობდა სწორედ ეპიქტეტეს ბატონი, ეპაფროდიტე. ასევე ფიქრობენ, რომ ნერონის გარდაცვალების შემდეგ, ჩვენი წელთაღრიცხვით 68 წელი, ნელ-ნელა ეპაფროდიტემაც დაღმა სვლა დაიწყო, რა დროსაც პოვა თავისუფლება ეპიქტეტემ. რაც შეეხება ეპაფროდიტეს, ის მოკლეს დომიციანეს მმართველობის პერიოდში. აწუკვე თავისუფალი ეპიქტეტე კი მიეშურება რომისკენ, რათა ფილოსოფიას მიუძღვნას თავის ცხოვრება და სახლდება ერთ პატარა ხის ქოხში, სადაც მას არაფერი გააჩნდა თავზე ჭერის, ერთი უვარგისი საწოლის და ლამპის გარდა. მისი კარი ყველასათვის ღია იყო, არც ისეთი რამ გააჩნდა, რომ ვინმეს მისთვის მოპარვა სდომოდა. თუმცა მალევე, ჩვენი წელთაღრიცხვით 89 წელს, როცა ეპიქტეტე დაახლოებით 39 წლისა იყო, დომიციანეს ბრძანებით რომიდან გაყარეს ფილოსოფოსები, მათ შორის ეპიქტეტეც. ამ ყველაფრის შემდეგ მას მოუწია, რომ დასახლებულიყო ნიკოპოლისში, დღევანდელ პრევეზაში, სადაც მან თავის ფილოსოფიური სკოლა დააარსა. სწორედ ნიკოპოლისში გაატარა ეპიქტეტემ მთელი თავისი დარჩენილი ცხოვრება და მიუძღვნა თავი ფილოსოფიას. მას იქ არც ოჯახი და არც ქონება ებადა. იგი ურთიერთობდა, საუბრობდა და აზროვნებდა მის მოსწავლეებთან ერთად. ერთ-ერთი მათგანი იყო არიანე ფლავიუსი, რომლის შესახებაც მოგვიანებით ვისაუბრებთ. მაშასადამე ეპიქტეტე ნიკოპოლისში დასახლდა სიცოცხლის ბოლომდე ოჯახის გარეშე, თუმცა არსებობს წყარო, სადაც სიმბოლიკოსი, ნეოპლატონიკოსი ფილოსოფოსი ამბობს, რომ ეპიქტეტეს მისი ცხოვრების უკანასკნელ წლებში შეურთავს ცოლად ერთი ქალი, რათა იმ ობოლ ბავშვებზე ეზრუნა, რომელიც ეპიქტეტემ იშვილა. მაგრამ ეს წყარო საკმაოდ დაშორებულია ეპიქტეტეს ეპოქას, ამიტომაც საკამათოა მისი მართებულობა. რაც შეეხება სიმბოლიკოსს, იგი ძალიან იყო შეყვარებული ეპიქტეტეს ფილოსოფიაზე. როდესაც ბიზანტიის იმპერატორმა იუსტინიანემ აკრძალა ფილოსოფიური სკოლები, სიმბოლიკოსმა არ უღალატა ფილოსოფიას და მაინც გააგრძელა ამ სფეროში მოღვაწეობა, განსაკუთრებულად კი ეპიქტეტეს მოძღვრებითა და პიროვნებით იყო დაკავებული. იგი სამი წელიწადი განცალკევდა, რათა შეესწავლა ეპიქტეტეს ენქირიდიონის წიგნი. ეპიქტეტეს ცხოვრება წარიმართა ერთობ მშვიდად და წყნარად. სწორედ ისე, როგორც თავად ეპიქტეტე ასწავლიდა: მორჩილებაში, ბუნების ჰარმონიასთან და მიმღებლობაში ყველაფრისა, რაც ჩვენზე არაა დამოკიდებული. მისი ცხოვრება მართლაც რომ სტოიციზმისა და ჰარმონიის განსახიერება იყო. მან სწორედ ისე გაატარა ცხოვრება, როგორც ენქირიდიონის პირველ თავში წერია. ამგვარად, მუდამ გახსოვდეს, რომ თუ ჩათვლი რაიმეს თავისუფლად, რაც მისი ბუნებით დამოკიდებულია და მიიჩნევ უცხოს შენად, ნახავ წინაღობებს, ძალზედ გაწვალდები, აფორიაქდები, ამით შენ კაცსაც და უფალსაც კი აუმხედრდები. თუმცა თუ ჩათვლი შენად მხოლოდ იმას, რაც მართლაც შენია და უცხოდ იმას, რაც ისეც უცხოა, ვერავინ ვერასდროს იზემოქმედებს შენზე. ვერ შეგაბრკოლებს, არავის არ აუმხედრდები, არავის ზიანს არ მიაყენებ, არაფერს არ ჩაიდენ შენი ნების საპირისპიროდ. ვერავინ ვერ დაგაზიანებს, არ გეყოლება მტრები იმიტომ, რომ ვერანაირი სიავე შენამდე ვერ მოვა. იგი არ გარდაიცვალა ისე, როგორც სხვა სტოიკოსები, ტანჯვაში, ავადმყოფობაში, დასჯაში, როგორც მაგალითად სენეკა, რომელსაც თავის მოკვლა მიუსაჯა ნერონმა და სიცოცხლე სუიციდით დაასრულა. ეპიქტეტე გარდაიცვალა თავისი პრინციპების დაცვაში და ამიტომაც ვერანაირი სიავე მასთან ვერ მივიდა. არ ჰყოლია მტრები, არ ჩაუდენია არაფერი თავის ნების საპირისპიროდ. თუმცა მისი ცხოვრება არ ყოფილა იავარდით მოფენილი, პირიქით, მას ბევრი სირთულე გადახდა. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ იგი მონად დაიბადა. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ მისმა ბატონმა ეპაფროდიტემ ახალგაზრდა მონის ფილოსოფიური იდეალების აღმოსაფხვრელად ბოროტებით სავსე ცნობისმოყვარეობით შურით აღსავსემ იმ დონეზე აწამა ეპიქტეტე, რომ ფეხიც კი მოამტვრია. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ როდესაც მონობას დააღწია თავი და რომში, ერთ გაუბედურებულ ხის სახლში ცხოვრობდა, ფილოსოფოსებზე დევნა დაიწყო და კვლავ წასვლა და ლტოლვილობა მოუწია. თუმცა ყველაფრისა მიუხედავად ეპიქტეტემ უდრეკი ერთგულება გამოიჩინა თავის იდეალების, თავის სტოიკური ფილოსოფიის მიმართ და ამ ყველაფერს შეხედა როგორც გამოწვევებს. ხოლო სწორი საგანთა აღთქმითა და ცხოვრების წესით მან ყველა პრობლემა გადალახა, რაც კი სიცოცხლეში შეხვდა. ცხოვრების სირთულეების შესახებ ეპიქტეტე ამბობს: სიკვდილი, გადასახლება და ყოველივე ის, რაც აღქმულია საშინლად, წარმოსახე შენს თვალთა წინაშე ყოველ დღე, განსაკუთრებით კი სიკვდილი. ამ გზით შენ არც არასოდეს არაფერი გეცოტავება და არც ზედმეტს არ ისურვებ. ნუ მოითხოვ, რომ მოვლენები ისე ვითარდებოდეს, როგორც შენ გსურს. მიიღე ყველაფერი ისეთი, როგორც არის და იქნები ბედნიერი. ბერტრან რასელი თავის წიგნში „დასავლური ფილოსოფიის ისტორიის“ პირველ ტომში, სადაც სტოიკოსთა შესახებ საუბრობს, ეპიქტეტეზე წერს: დიდი სიწრფელე და მოკრძალებულობა იკვეთება იმ ტექსტებში, რომლებიც ეპიქტეტეს მოძღვრებას გადმოგვცემს. მისი მორალი აღმატებულია და არამიწიერი. იმ ვითარებაში, როდესაც ადამიანის ძირითადი ვალდებულება ტირანიისადმი წინააღმდეგობაა, რთულია რამე უფრო სასარგებლოს მოძებნა. ზოგიერთი მიდგომით, მაგალითად ადამიანთა ძმობის აღიარებისა და მონათა თანასწორობის შესახებ მოძღვრებაში ის ყველაფერს აღემატება, რასაც კი შეიძლება პლატონის, არისტოტელეს ან ნებისმიერი სხვა ფილოსოფიის იდეოლოგიაში შეხვდეთ, რომელიც ქალაქ-სახელმწიფოს იდეით იყო შთაგონებული. რეალური სამყარო ეპიქტეტეს დროს პერიკლეს ათენზე საგრძნობლად დაბლა იდგა, მაგრამ საგნებში არსებულმა ბოროტებამ გაათავისუფლა მისი მედრეკილებანი და ამის შემდეგ მისი იდეალური სამყარო იმდენად აღემატება პლატონის იდეალურ სამყაროს, რამდენადაც მისი რეალური სამყარო დგას ძველი წელთაღრიცხვით მეხუთე საუკუნის ათენზე დაბლა. ეპიქტეტე ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ფიგურაა ფილოსოფიის ისტორიაში. შეუძლებელია მისი ტექსტების კითხვისას და მათზე ფიქრისას გულგრილად დარჩე და დიდი სითბო არ გაგიჩნდეს მის მიმართ. ეპიქტეტემ არათუ სიტყვებით, არამედ საქმითა და მისი ცხოვრებით წარმოაჩინა ფილოსოფიისადმი უზადო სიყვარული, ისეთი, როგორიც სოკრატეს ჰქონდა. სიცოცხლის ბოლო წლები მოწაფეებით გარსმოხვეულმა გაატარა. ბევრი არაფერია ცნობილი მისი ცხოვრების იმ პერიოდის შესახებ, რაც ნიკოპოლისში დასახლდა, იმის გარდა, რომ სასიკვდილოდ განწირული ობოლი ბავშვი აიყვანა შვილად.. მიუხედავად იმისა, რომ თავად ეპიქტეტე არ ცხოვრობდა ფუფუნებაში, ბავშვს ყველაფერი მისცა, რაც მისთვის აუცილებელი იყო. ეპიქტეტე გარდაიცვალა დაახლოებით ჩვენი წელთაღრიცხვით 130-135 წელს. სტოიკური ფილოსოფიის ერთგული, მისი ღვაწლი სტოიციზმსა და ზოგადად დასავლური ფილოსოფიის განვითარებაში ფასდაუდებელია. სოკრატეს გავლენა. ეპიქტეტეს ფილოსოფიაში უდიდეს როლს თამაშობს სოკრატეს პიროვნება. იგი შვიდჯერაა მოხსენიებული ენქირიდიონში და ყოველ ჯერზე, როდესაც ეპიქტეტე სოკრატეზე საუბრობს, მას წარმოაჩენს, როგორც ყველა ადამიანისათვის უნივერსალურად მისაბაძ ნიმუშს. ეპიქტეტე ნებისმიერ სტოიკოსზე თუ სხვა სკოლის წარმომადგენელზე წინ სწორედ რომ სოკრატეს აყენებდა. ჩვენ ვიცით, რომ როდესაც სოკრატე საუბრობდა, ის არ ერიდებოდა მარტივი და უბრალო სიტყვებით საუბარს. სოკრატე ყოფიერებიდან იღებდა ტერმინებს, რომლებიც ყველასათვის ნაცნობი იყო. იგი რასაც პირველად მოკრავდა თვალს, იმ სიტყვებით მეტყველებდა. სწორედ ასე იქცეოდა ეპიქტეტეც. იგი მარტივი ლექსიკონით საუბრობდა, იმ სიტყვებით, რაც თავში პირველად მოუვიდოდა. ის არც ჟარგონების გამოყენებას ერიდებოდა. ეპიქტეტე სოკრატეს მსგავსად კითხვა-პასუხზე აგებდა ხოლმე თავის მსჯელობას და ასევე სოკრატესეულ იდეებსაც იღებდა ისეთ საკითხებში, როგორებიცაა ყოფიერება, ეთიკა, ფილოსოფიის მეთოდოლოგია და ასე შემდეგ. გარდა ზემოთ ჩამოთვლილისა, ერთ-ერთი მთავარი მსგავსება მათ შორის არის ის, რომ არც ერთი მათგანი არ აღწერდა თავიანთ ფილოსოფიას წერილობით, არამედ მხოლოდ ვერბალურად გადასცემდნენ თავიანთ მოძღვრებას მოსწავლეებს. ხოლო ის ტექსტები, რომლებიც ჩვენამდეა მოღწეული მათი მოსწავლეების მიერაა დაწერილი. სოკრატეს დიალოგები და იდეები დაწერა პლატონმა, ხოლო ეპიქტეტეს სახელი კი მისმა მოწაფემ არიანემ უკვდავ. თუმცა არ იქნება მართებული იმის თქმა, რომ ეპიქტეტე მხოლოდ სოკრატეს გადამღერებაა და სხვა არაფერი. ერთი შეხედვით აშკარაა, რომ ნამდვილად სოკრატეა მისი შთაგონების წყარო, თუმცა თუ კარგად დავაკვირდებით მის მიდგომებს სხვადასხვა საკითხებზე, მივხვდებით, რომ ის სოკრატესაგან დამოუკიდებლად აყალიბებს თავის ინდივიდუალურ ფილოსოფიას, რომლის ეპიცენტრშიც ადამიანის ეთიკა და ცხოვრების წესია. ერთ-ერთი მთავარი განსხვავება, რაც აშკარაა სოკრატესა და ეპიქტეტეს შორის, არის მეტაფიზიკა. უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, ეპიქტეტე ნაკლებად ამახვილებს ყურადღებას ისეთ საკითხებზე, როგორებიცაა ღმერთი, სულის უკვდავება, მეტაფსიხოზი, იდეათა სამყარო და ასე შემდეგ. სოკრატე კი ესთეტიკასთან ერთად მეტაფიზიკასაც დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა. სოკრატესთან მეტაფიზიკასა და სულის უკვდავების საკითხები პლატონის დიალოგ ფედონში არის წარმოჩენილი. დიალოგი ფედონი მოგვითხრობს სოკრატეს უკანასკნელ წუთებს, სანამ იგი საწამლავს დალევს და ყოფიერებას დაასრულებს. სოკრატე სიკვდილს არ უყურებს როგორც ყველაფრის დასასრულს, არამედ ამ სიტყვის სრული გაგებით, როგორც გარდაცვალებას. იგი აუმღრევლად შეხვდა სიკვდილს, რამაც ყველა გააოცა. ეპიქტეტე სოკრატეს სიკვდილის მიმართ დამოკიდებულებაზე ასეთ რამეს ამბობს. ადამიანებს უშუალოდ მომხდარი მოვლენა კი არ აღაშფოთებთ, არამედ ის წინასწარი განწყობა, რაც გაბატონებულია მათში ამ უკანასკნელზე. მაგალითად, სიკვდილი არ არის რაიმე საშინელი, საზარელია თვითონ იდეა, რომელიც გაგვაჩნია სიკვდილზე. ეპიქტეტე, როგორც ტექსტიდან ჩანს, ხაზს უსვამს სოკრატეს ატარაქსიულ განწყობას სიკვდილისადმი და ამბობს, რომ სიკვდილი დიდი არაფერი არაა, რადგან რაიმე გასაოცარი რომ ყოფილიყო, სოკრატესაც ასე მოეჩვენებოდაო. ხოლო სიკვდილის შემდეგ სიცოცხლეზე იგი არაფერს ამბობს. ეპიქტეტე ამ ყველაფერს ნაკლებ დროს უთმობდა თავის სწავლებების დროს, რამეთუ მას მეტად ადარდებდა ადამიანის ბედნიერებისა და აუმღრევლობის მოპოვების საკითხი მაშინდელი რომის იმპერიის ყოველდღიურობაში. იგი სოკრატეს მსგავსად ფილოსოფიას უყურებდა არა როგორც სწავლებას, არამედ როგორც გამოსავალს ცხოვრებასა და ყოფიერებაში. ეპიქტეტეს ამგვარი დამოკიდებულება შეიძლება დადებითადაც შეფასდეს, რადგან სოკრატეს მეტაფიზიკა მეტად დამაბნეველი და უცნაური იყო, ხოლო ეპიქტეტე კი ძალიან მარტივად, გასაგებად და რეალისტურად უდგებოდა საკითხს. იგი არ ქმნის რელიგიას თუ მეტაფიზიკურ ფილოსოფიას, რაც შეიძლება სადაო გახდეს ადამიანთა გარკვეული ნაწილისათვის. არამედ ყოფიერებაა მისი პრობლემა, ცდილობს დაეხმაროს ადამიანებს, რომ ყოფიერებაში გაიკვლიონ გზა ისე, რომ აუმღრევლობა შეინარჩუნონ. ეპიქტეტე ამ მხრივ ფსიქოლოგსაც კი წააგავს, რადგან როგორც ფსიქოლოგები, ეპიქტეტეც ლოგოთერაპიას იყენებს, რათა ადამიანებს დაეხმაროს სიმშვიდის მოპოვებაში. მაშასადამე უამრავი განსხვავებისა თუ საერთო სპოვნა შეიძლება ამ ორი ფილოსოფოსის აზროვნებაში. ასე გახდა სოკრატე ის, ვინც იყო, ყოველივე იმისგან, რასაც მისი თვალსაწიერი სწვდებოდა. სოკრატე არაფერს ანიჭებდა ისეთ მნიშვნელობას, როგორც ლოგიკას. მაგრამ შენ, რამეთუ ჯერ არ ხარ სოკრატე, სავალდებულოა გინდოდეს იცხოვრო, ვითარცა სოკრატე. როდესაც ვინმე ისეთთან მოგიწევს შეხვედრა, ვინც მნიშვნელოვან პიროვნებად ითვლება, ეცადე წარმოიდგინო, თუ რას გააკეთებდა შენს ადგილზე სოკრატე ან ზენონი. ამ მეთოდის გამოყენებით არ შეგაწუხებს არანაირი უხერხულობის განცდა, თუ როგორ და რანაირად უნდა იქცეოდე ამ ადამიანთან. ზოგადად სტოიკოსებს ძალიან უყვარდათ და აფასებდნენ სოკრატეს. მასში ხედავდნენ სტოიკური ფილოსოფიისა და სწავლების გამოვლინებას. მიიჩნევდნენ, რომ სწორედ სოკრატესნაირი უნდა ყოფილიყო სოფოსი, ანუ ბრძენი, რასაც სოკრატე ცოცხალი თავით არ ამბობდა თავის თავზე. სოკრატეს ცხოვრებას სტოიკოსები მიიჩნევდნენ როგორც არეტეს, ანუ სიქველისა და ზნეობის იდეის პრაქტიკულ გამოვლინებას. ჩვენ გვახსოვს, თუ როგორ ღირსეულად შეხვდა სასიკვდილო განაჩენის გამოტანას სოკრატე. გვახსოვს თუ როგორ გაოცდა მისი შემყურე ციხის მცველი, რადგან იგი, სიკვდილმისჯილი პატიმრებისაგან, შეჩვეული იყო ლანძღვა გინებასა და წინააღმდეგობას. თუმცა სოკრატე ასე არ იქცეოდა. სოკრატე სწორედ რომ სტოიკური აუმღრევლობით შეხვდა სიკვდილს. მას ჰქონდა შანსი რომ სიკვდილით დასჯისაგან თავი დაეღწია და ათენიდან წასულიყო. თუმცა ეს არ გააკეთა, რამეთუ მას უკვდავების რწმენა ჰქონდა. მას სჯეროდა, რომ ჰადესში ჩასვლით ეზიარებოდა უმაღლეს მშვენიერებასა და სიბრძნეს. იგი დარწმუნებული იყო, რომ უკეთეს ადგილზე მიდიოდა. სტოიკოსებში მსგავს რწმენას, ყოველ შემთხვევაში ისეთი სახით, როგორც სოკრატე გვიხატავს დიალოგ ფედონში, ჩვენ ვერ შევხვდებით. რაც შეეხება ეპიქტეტეს, იგი სოკრატეს ცხოვრებიდან და ფილოსოფიიდან გამოკვეთდა მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანს: საკუთარ თავზე კონტროლის მოპოვებას, ესე იგი ისეთ უნარს, რომელიც კაცს საშუალებას აძლევს, რომ თავის ქვენა გრძნობებზე იბატონოს, დაიმორჩილოს ყოველგვარი სურვილი თუ მიდრეკილება და გახდეს თავის უფალი. წინა სიტყვა ენქირიდიონი. ენქირიდიონი არის სტოიკურ ფილოსოფიაში ყველაზე გამორჩეული წიგნი მისი მცირე ზომითა და ყოვლისმომცველი იდეებით. ძნელად მოიძებნება წიგნი, რომელშიც თავმოყრილია ამდენი სწავლება ყოველდღიური და პრაქტიკული ცხოვრებისათვის. ენქირიდიონი არის ყველასათვის გასაგებ ენაზე დაწერილი და ეხება ისეთ თემებს, რომლებსაც ყოველი ადამიანი ეჩეხება ცხოვრების მანძილზე. ეპიქტეტე განეკუთვნება ისეთ ფილოსოფოსთა რიცხვს, რომლებიც თავიანთ ფილოსოფიურ მოძღვრებებს წერილობითი სახით არ ტოვებენ. თუმცა ჩვენთვის საბედნიეროდ, მის მოსწავლეთა რიცხვში იყო არიანე ფლავიუსი, რომელსაც ხშირად ეპიქტეტეს პლატონსაც კი უწოდებენ. სწორედ არიანეა ენქირიდიონის წიგნის ავტორი. ენქირიდიონი ბერძნული სიტყვაა და პირდაპირი გაგებით სახელმძღვანელოს ნიშნავს. სახელმძღვანელოს სტოიკურ ცხოვრებაში. მაშასადამე არიანეა ადამიანი, რომელმაც თავი მოუყარა იმ სწავლებებს, რომლებიც თავის ბრძენი მასწავლებლისაგან მიიღო და წიგნად აქცია. თავად არიანე ძალიან საინტერესო პერსონაა. იგი იყო ბერძენი რომის მოქალაქე და მისი მოღვაწეობა გამოირჩევა მრავალფეროვნებით. იგი გახლდათ მწერალი, ისტორიკოსი, ფილოსოფოსი, გეოგრაფი, პოლიტიკოსი და მხედართმთავარი. არიანე დაიბადა საბერძნეთის ერთ-ერთ უძველეს ქალაქში ნიკომედიაში. განათლება მან ნიკოპოლისში მიიღო, სწორედ იქ, სადაც ეპიქტეტე მოღვაწეობდა მას შემდეგ, რაც რომიდან ფილოსოფოსები განდევნეს. სწორედ ნიკოპოლისში გაეცნო არიანე სტოიციზმს, ხოლო მისი მასწავლებელი ეპიქტეტე გახდა. მას ძალიან უყვარდა თავისი მასწავლებელი. სხვაგვარად ვერ აიხსნება, რომ ეპიქტეტეს სახელით მან რვა წიგნი დაწერა, რომლებიდანაც ჩვენამდე მხოლოდ ოთხმა მოაღწია. რომ არა ის, ჩვენ ეპიქტეტეს ფილოსოფიაზე ფაქტიურად არაფერი არ გვეცოდინებოდა. როდესაც ეპიქტეტე გარდაიცვალა, არიანე ათენისაკენ გაეშურა, რათა გაეგრძელებია ფილოსოფიის სწავლა და დაუფლებოდა რიტორიკის ხელოვნებას. ათენში ყოფნისას არიანე რომის იმპერატორმა ადრიანემ გაიცნო და დიდი დრო არ დასჭირვებია, რომ მისი დიდი სიბრძნე, თავშეკავება და სიქველე შეემჩნია. არიანეს ქარიზმატულობაში დიდი როლი, რა თქმა უნდა, ეპიქტეტეს ფილოსოფიამ ითამაშა. მაშასადამე იმ სიქველეთა გამო, რაც არიანეს პიროვნებას ახასიათებდა, რომის იმპერატორმა ადრიანემ გადაწყვიტა, რომ იგი კაპადოკიის ეპარქიის მმართველად განეწესებინა. სწორედ მაშინ მიიღო არიანემ რომის მოქალაქეობა. იგი გახდა მხედართმთავარი და აწარმოებდა ბრძოლებს ალანების წინააღმდეგ. არიანე, რა თქმა უნდა, ძალზე საინტერესო და ტალანტური პიროვნება იყო, თუმცა მის მთავარ მიღწევად მაინც ეპიქტეტეს ფილოსოფიის ჩვენამდე მოტანა რჩება, რომლებიც აქტუალობას არასოდეს კარგავენ. როგორც უკვე ვთქვით, არიანეს წყალობით გავრცელდა მსოფლიოში ენქირიდიონის წიგნი, რომელიც პოპულარობით სარგებლობდა ყოველი ეპოქის ფილოსოფოსთა შორის. ეს წიგნი ახდენდა დიდ ზემოქმედებას როგორც წარმართ ფილოსოფოსებზე, ასევე ქრისტიანებზეც. ამ ნაწარმოების აქტუალურობის შენარჩუნებაში დიდი როლი ითამაშა ასევე სიმპლიკიოსმა, რომელმაც ენქირიდიონი გადაწერა და კომენტარებიც დაურთო. ჩვენამდე მოღწეულია ენქირიდიონის 100-მდე ხელნაწერი. უძველესი ბერძნულენოვანი ხელნაწერები თარიღდება მეათე, მეთერთმეტე და მეთოთხმეტე საუკუნეებით, რაც ბიზანტიელ ქრისტიანთა ცხოველ ინტერესზე მეტყველებს ეპიქტეტეს ფილოსოფიის მიმართ. ასევე ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ აღმოჩენილია ეპიქტეტეს ენქირიდიონის ისეთი ხელნაწერები, რომლებიც შეცვლილია ქრისტიანი ბერების მიერ. ამ ხელნაწერებში ქრისტიანებმა სოკრატე პავლეთი ჩაანაცვლეს. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ეპიქტეტეს განსაკუთრებულ სიყვარულზე სოკრატეს მიმართ და ვიცით, რომ ეპიქტეტე სოკრატეს სახელის ხსენებისას ყოველთვის დიდ მოწიწებას იჩენდა. თანაც მოუწოდებდა თავის მოსწავლეებს, რომ მისთვის მიებაძათ. ხოლო ქრისტიანი ბერებისათვის კი ასეთი მისაბაძი და პატივსაცემი პიროვნება პავლე იყო. ამ ფაქტის გარდა, ბევრი ენქირიდიონის მკვლევარი ამბობს, რომ ზოგიერთი თავი მართლაც შემდგომ ქრისტიანების ჩამატებულია. თუმცა ამის დასამტკიცებელი საბუთი არ არსებობს. ეს წიგნი პირველად ლათინურ ენაზე ითარგმნა ნიკოლო პეროტის მიერ, ჩვენი წელთაღრიცხვით 1450 წელი. გარდა ამისა, ენქირიდიონი ითარგმნა სხვა მრავალ ევროპულ ენებზე, ხოლო ლათინურად, ინგლისურად, გერმანულად და ფრანგულად არსებობს არაერთი თარგმანის ვერსია. ეპიქტეტე და ქრისტიანობა. მიუხედავად იმისა, რომ ეპიქტეტეს წიგნები სამონასტრო ცხოვრებაში ხშირად გამოიყენებოდა და ქრისტიან მკითხველს იგი ძალიან უყვარდა, თავად ეპიქტეტე შორს იჭერდა თავს ყოველგვარი რელიგიისგან, რადგან ეს საკითხი არ იყო მისთვის დიდად მნიშვნელოვანი. ეპიქტეტეს მოღვაწეობა ემთხვევა იმ პერიოდს, როდესაც რომში მიმდინარეობდა ქრისტიანთა დევნა და წამება. ასევე ეპიქტეტეს ცხოვრების პირველ ნახევარში მოღვაწეობდნენ იოანე მოციქული, პავლე მოციქული და სხვა ქრისტიანები. ეპიქტეტე ჯერ კიდევ ბავშვი უნდა ყოფილიყო, როდესაც ნერონის ბრძანებით უამრავ ქრისტიანს ჯვარს აცვამდნენ, აწამებდნენ და კოლიზეუმში აგდებდნენ ველურ ცხოველთა საჯიჯგნად. ხოლო რომის მოსახლეობა დიდი ოვაციებით ხვდებოდა ამ სანახაობას. რამეთუ ქრისტიანობა ღმერთის პიროვნულობასა და განკაცებაზე საუბრობს, რაც სტოელთა და არა მარტო სტოელთათვის მეტად მიუღებელი და არაფილოსოფიური მიდგომაა ღმერთთან დაკავშირებით. მათთვის ხომ ღმერთი არაპიროვნული,უდარდელი, უძრავი და უტყვი არსება იყო, ხოლო იესო ქრისტე სტოელთა არც ერთ კრიტერიუმს არ აკმაყოფილებს, რადგან ქრისტიანულ ღმერთს აქვს პიროვნება, ადარდებს თავისი ქმნილებანი, განკაცდება და შემოდის ქვეყნიერებაზე, რათა მისი ხელით შექმნილი ადამიანები იხსნას. ქრისტე ესაუბრება ადამიანებს, ასწავლის იგავებით და მოუწოდებს მისი რწმენისაკენ. როგორც ხედავთ, ქრისტე ყველანაირ მათ გაგებას ეწინააღმდეგება. და საერთოდ ქრისტიანობა დაბალი ფენის რელიგიად ითვლებოდა, ხოლო ქრისტიანული სარწმუნოების მიღება სამარცხვინოდ. მაშასადამე ეპიქტეტეს არ აინტერესებდა არანაირი რელიგია და ღმერთი, მისი მთავარი ინტერესის საგანი იყო ეთიკა, ყოფიერება და რაც ყველაზე მთავარია აუმღვრევლობა. ასევე ეპიქტეტესთვის, ისე როგორც სხვა სტოიკოსებისთვის ღმერთთან ურთიერთობის ისეთი ფორმა, როგორიცაა ლოცვა, სრულიად უცხო და მათი მოძღვრების საწინააღმდეგოა. მორწმუნე ადამიანი, როდესაც რაიმე უჭირს და იტანჯება, იწყებს ლოცვას, რათა ღმერთის ან ღმერთების ძალა მას დაეხმაროს პრობლემის დაძლევაში. ხოლო სტოიკოსებში პრობლემის დაძლევა მოთმინებითა და აუღელვებლობით ხდება, ესე იგი მარტივად რომ ვთქვათ, მორწმუნე ლოცულობს და სტოიკოსი ითმენს ყველაფერს, რაც კი თავს ატყდება. ხოლო რაც შეეხება ღმერთს, ენქირიდიონში ღმერთის პოლითეისტური გაგება მეტია, ვიდრე მონოთეისტური. უფრო სწორედ, ყოველ ჯერზე, როდესაც ეპიქტეტე ახსენებს ღმერთს, იგი მრავლობით ფორმას იყენებს და ამბობს ღმერთებს. ამის მიზეზი კი ის უნდა იყოს, რომ ეპიქტეტეს მსმენელთა გონებაში ცალსახად ძველი ბერძნული ღმერთები იყვნენ გაბატონებულნი და საუბრის ეს ფორმა მათთვის მეტად გასაგები უნდა ყოფილიყო. თუმცა ეს ღმერთებიც არ არიან წარმოჩენილნი მთელი მათი სიდიადით, უფრო ეპიქტეტესეულად და სტოიკურად, მკრთალ ფერებში ჩანან. ისინი გამოყენებულნი არიან როგორც ხატებანი იმ ლოგოსის და ბუნების დიადი კანონზომიერებისა, რომლებზეც ყოველთვის უნდა ვიფიქროთ, პატივი ვცეთ და დავემორჩილოთ ყველაფერს, რასაც ჩვენზე მოაწევენ. მაშასადამე ეპიქტეტე წარმოაჩენს კანონზომიერებას, რომელიც არის უმანკო და ღვთაებრივი. ესე იგი, იგია ის უპიროვნო ღმერთი, რომელიც ყველაფერს იქვემდებარებს და თავად არავისა და არაფერს ექვემდებარება. ჩვენ კი, როგორც მკითხველმა ენქირიდიონი უნდა აღვიქვათ, როგორც ეთიკის სახელმძღვანელო, რომელშიც პრაქტიკულ ცხოვრების რჩევებზეა საუბარი და არა თეოლოგიაზე. შეცდომაში არ უნდა შეგვიყვანოს იმ გარემოებამ, რომ ზოგიერთ რამეში ძალიან გავს ეპიქტეტეს ფილოსოფია ქრისტიანობას. ზოგიერთი მკვლევარი მიიჩნევს, რომ ეპიქტეტეს ტექსტებში ჩანს ქრისტიანობის გავლენა. თუმცა ეს აზრი ძალიან ზედაპირული და არასაფუძვლიანია. რამეთუ სტოელები, არა მხოლოდ ეპიქტეტე, ძირშივე ეწინააღმდეგებიან და არ იღებენ იმ დებულებებს, რომელსაც ქრისტიანობა ქადაგებს. იმ ყველაფრიდან გამომდინარე, რაც ზემოთ უკვე ითქვა, მაშასადამე ეპიქტეტე და სხვა სტოელები არ იზიარებენ ღმერთის პიროვნულობის იდეას. ეს კი იმას ნიშნავს, რომ როდესაც სტოიკოსთა ტექსტებში გვხვდება, რომ ღმერთზე ან ღმერთებზე საუბრობენ, ეს აღქმული უნდა იყოს, როგორც ხატება ბუნების კანონზომიერების და ლოგოსის. ესე იგი, ეპიქტეტეს მხედველობაში აქვს გარკვეული ენერგია, რომელიც არის სათავე ყოველი არსებულისა და წყარო დიადი წესრიგისა. ეპიქტეტე და ფსიქოლოგია. ენქირიდიონი დღესდღეობით ძალიან აქტუალურია. მას ძირითადად ფსიქოლოგები იყენებენ, რათა განახორციელონ თანამედროვე ადამიანებში პრაქტიკული სტოიციზმის იდეები, როგორიცაა მაგალითად ატარაქსია, და ცდილობენ, რომ ამით დაეხმარონ ადამიანებს. ეპიქტეტეს მოძღვრებაში მკაფიოდ შეგვიძლია დავინახოთ კავშირი, რომელიც გააჩნია ფსიქოთერაპიას მასთან. შეგვიძლია ის მივიჩნიოთ ფსიქოთერაპიისა და კონკრეტულად გნოსტიკური თერაპიის წინასახედ. სიტყვა გნოსტიკური მომდინარეობს ბერძნული სიტყვისაგან გნოსი, რაც ნიშნავს ცოდნას ან შემეცნებას კონტექსტის და მიხედვით. გნოსტიკური ფსიქოლოგია არის ის დარგი, რომელიც იკვლევს ფსიქიკურ გადამუშავების პროცესებს, როგორებიცაა აღქმა, მეხსიერება, სწავლება და აზროვნება ადამიანის ინფორმაციის გადამუშავების შემეცნების მიზნით. იკვლევს თუ როგორ იძენენ, გადაამუშავებენ, ინახავენ და იყენებენ ინფორმაციებს ადამიანები, იმისათვის, რომ მათ გარშემო მყოფ სამყაროსთან შევიდნენ კონტაქტში. გნოსტიკური ფსიქოლოგია უმნიშვნელოვანესი დარგია, რომელიც გვეხმარება გავიგოთ თუ რა გზით შევდივართ ურთიერთობაში სამყაროსთან. ხოლო ამისათვის დიდი წვლილი მიუძღვის ეპიქტეტეს, მარკუს ავრელიუსს და მის თანამედროვე სტოიკოსებს. ადამიანებს უშუალოდ მომხდარი მოვლენა კი არ აღაშფოთებთ, არამედ ის წინასწარი განწყობა, რაც გაბატონებულია მათში ამ უკანასკნელზე. ეპიქტეტეს ეს სიტყვებია, რომელსაც დღესდღეობით გნოსტიკური თერაპიის ერთ-ერთ მთავარ ფუძედ იყენებენ ფსიქოლოგიაში. როცა გარეგანის საგნები გამღვრევენ, გულისხმაყავ, რომ შენ გამღვრევს არა ესა თუ ის საგანი, არამედ შენი შეხედულება მასზე, თუმცა შენ შეგწევს იმის ძალა, რომ ეს უკანასკნელი მოიკვეთო. მარკუს ავრელიუსის ეს სიტყვებიც გნოსტიკური თერაპიის მთავარ ფუძეს წარმოადგენს. რამეთუ გნოსტიკური თერაპიის უშუალო პროცესში ფსიქოლოგები ცდილობენ, რომ აღმოფხვრან ან შეცვალონ ადამიანის ფსიქიკური გადამუშავების პროცესები უკეთესობისაკენ, რათა დაეხმარონ სულიერი ტკივილის და განმეორებადი შემაწუხებელი აზრების აღმოფხვრაში. არა მხოლოდ ყოფაქცევის სფეროში, არამედ ძირფესვიანად. მარტივი სიტყვებით, ფსიქოლოგები ცდილობენ, რომ ადამიანთა გნოსტიკურ მექანიზმს შეუცვალონ დინება იმგვარად, რომ არათუ ტანჯვისკენ, არამედ სულიერი სიმშვიდისკენ წარიმართოს. დღესდღეობით მთელი მსოფლიოს ფსიქოლოგები მიმართავენ მკურნალობის ისეთ მეთოდს, რომელიც ეპიქტეტეს აუმღრველობასთან მჭიდრო კავშირშია. თვით ეპიქტეტე ფსიქოთერაპიის განსახიერებაა. მას შეიძლება ფილოსოფოსზე მეტად ფსიქოლოგიც კი ვუწოდოთ, რამეთუ მისი იდეებიდან დაწყებული მის ქმედებამდე დამთავრებული ყველაფერი ფსიქოლოგიაა. დღესდღეობით ფსიქოლოგები ხშირად მიმართავენ მოწოდების ხერხს, სადაც ადამიანებს გარეგან მდგომარეობასთან შეგუებისკენ მოუწოდებენ. რადგან თუ ადამიანი ვერ დაინახავს მის ყოფას ისე, როგორც რეალურად არის, ვერ იქნება ბედნიერი და ვერც უკეთესობისაკენ გადადგამს ნაბიჯს. ხშირად პირველი ნაბიჯი საკუთარი მდგომარეობის გამოსწორებისაკენ არის არსებული მდგომარეობის შეფასება და შეგუება იმ ფაქტებთან, რომლებიც ჩვენზე არ არის დამოკიდებული. აუცილებელია შევიგნოთ ის რეალობა, სადაც ვართ და დავემორჩილოთ მას. ამასვე მოგვიწოდებს ეპიქტეტეც. ნუ მოითხოვ, რომ მოვლენები ისე ვითარდებოდეს, როგორც შენ გსურს. მიიღე ყველაფერი ისეთი, როგორიც არის და იქნები ბედნიერი. ეპიქტეტეს აუმღრველობა და მოთმინების უნარი ყველასათვის მისაბაძ მაგალითს წარმოადგენს. მისი ნაშრომებია თავად თერაპია, რომლის წაკითხვის დროსაც ადამიანები თავიანთ სულიერ სამყაროს ეძიებენ და პოულობენ სიმშვიდეს. უამრავი ადამიანი ამტკიცებს, რომ ამ წიგნის წაკითხვის შემდეგ მისთვის გამოვლად მიჩნეული მდგომარეობიდან გამოსვლა და შვება უპოვია. თუ ადამიანი სულიერ სიმშვიდეს ეძებს, არ არსებობს სხვა გზა გარდა საკუთარი თავის შეცნობისა და სულიერი ატარაქსიის ძიებისა. ხოლო ამის მისაღწევად კი ეპიქტეტეს წიგნები იდეალური საშუალებაა. გნოსტიკური ფსიქოლოგია მოიაზრებს მცდელობას ადამიანის აღქმის ფენომენისა და აზრობრივი, ფსიქიკური ქმედებების შემეცნებისა, რომელთა მეშვეობითაც შეიძლება ადამიანის ყოფაქცევა აიხსნას, ხოლო თერაპიას, რომელიც უარყოფითი ყოფაქცევის შეცვლას ემსახურება, გააჩნია როგორც უკიდურესი, ასევე მსუბუქი მიდგომის მეთოდები, რომლენიც იძლევიან საშუალებას, რომ ადამიანმა პირადი პრობლემები გადაჭრას და უარყოფითი ქცევები გადალახოს. უმეტესი ამ თერაპიათაგანი კი გარკვეულწილად ეპიქტეტეს და ზოგადად სტოელთა მოძღვრებას უდევს საფუძვლად. ადამიანთა მანკიერი ყოფაქცევა ისეთივე დამაზიანებელია ფსიქიკისათვის, როგორც ფიზიკური დაავადება სხეულისათვის. ასე რომ ადამიანებს გვმართებს, რომ როგორც სხეულზე ვზრუნავთ და ვმკურნალობთ, ასევე ჩვენს ფსიქიკასა და სულიერებას გავუფრთხილდეთ. ეს უკანასკნელნიც ძალიან სათუთ მოპყრობას საჭიროებს. ფსიქოლოგიაზე საუბარს დავამთავრებთ ჰერაკლიტეს სიტყვებით: იგივე მკურნალობა განკურნავს საშინელ ავადმყოფობებს და ანთავისუფლებს ნატანჯ სულებს. ტერმინები. ენქირიდიონში, ისე, როგორც სხვა სტოიკურ ნაწარმოებებში, ჭარბობს ანტიკური ბერძნული ფილოსოფიის ტერმინები: სახელდობრ, ლოგოსი, ბუნება, კოსმოსი და ასე შემდეგ. აუცილებელია, რომ სანამ სტოიკურ ლიტერატურას გავეცნობით, ჯერ გავერკვეთ სტოიკურ ტერმინოლოგიაში. დავიწყოთ ლოგოსით. ეს ტერმინი ბერძნულ ფილოსოფიაში მეტად გავრცელებული იყო. ლოგოსი პირდაპირი თარგმანით ნიშნავს სიტყვას, თუმცა მის მნიშვნელობასთან მეტად დაახლოებულია აბსტრაქტული, გამოუთქმელი, ფილოსოფიური და ზეციური სიტყვა. პირველად სიტყვა ლოგოსის ფილოსოფიურ მცნებად გამოყენება მიეწერება უდიდეს პროსოკრატისეულ ფილოსოფოს ჰერაკლიტეს. თუმცა ჰერაკლიტესეულ და სტოიკურ ლოგოსს თავ-თავისი განსხვავებული მნიშვნელობები აქვთ. ჰერაკლიტეს არც ერთ ნაშრომს ჩვენ დრომდე არ მოუღწევია, მხოლოდ ფრაგმენტები გვაქვს შემორჩენილი, რომლებიც შემოგვინახეს მისგან საუკუნეებით დაშორებულმა ფილოსოფოსებმა და ისტორიკოსებმა. მის უამრავ ფრაგმენტში ფიგურირებს ლოგოსი და წარმოაჩენს ჰერაკლიტესეული ლოგოსის ორნაირ გაგებას. პირველი გაგება, ეს არის აზროვნება, გონიერება და ლოგიკა. ჰერაკლიტე ამბობს, რომ თუ ჩვენ არათუ მას, არამედ ლოგიკას მოვუსმენთ, მივხვდებით, რომ რეალობა არის ერთი. გთავაზობთ ჰერაკლიტეს ფრაგმენტებს, სადაც ლოგოსის ეს მხარეა წარმოჩენილი. რატომ რჩება გაუგებარი უმეტესობისთვის, რასაც ლოგიკა გვიცხადებს, მიუხედავად იმისა, რომ ეს ოდენ ხშირად აწყდებიან მათ ცხოვრებაში, არაფერი იციან და ვერც მაშინ გებულობენ ვერაფერს, როცა ამ პრინციპებს სხვები უხსნიან, თუმცა მაინც იჩემებენ, რომ ეს საკითხი ესმით. უგუნური უმალ კარგავს მხნეობას, როდესაც მის წინ ლოგიკა ჩნდება. მეორე გაგება. ჰერაკლიტეს ფილოსოფიაში ლოგოსს გარკვეული თეოლოგიური და მისტიკური გაგებაც ახლავს. ჰერაკლიტე ამტკიცებდა, რომ ლოგოსი გამუდმებით ავლენს თავის თავს ხალხთა წინაშე, თუმცა არავინ უგდებს მას ყურს. ჰერაკლიტეს ფილოსოფიაში ლოგოსი ფაქტობრივად ღმერთის ძალის სინონიმია. ამ ასპექტში რაღაცით ქრისტიანობასაც კი წააგავს, რადგან იოანეს სახარება სწორედ ლოგოსს, ანუ სიტყვას უწოდებს ქრისტეს. თავდაპირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. ჰერაკლიტეს მცნება ლოგოსი აჰყავს რელიგიურ დონემდე და მიიჩნევს, რომ არც ერთ ადამიანს არ აქვს ლოგოსთან კავშირი და სწორედ ესაა მათი უბედურების მიზეზი. ხოლო პირიქით, ყოველი ადამიანი, ვისაც კავშირი აქვს ლოგოსთან, იგი ჰარმონიაშია სამყაროსეულ კანონზომიერებასთან. ჰერაკლიტე თვლის, რომ მთელ სამყაროს სწორედ ლოგოსი განაგებს, რაც შეიძლება სტოიკოსების ბუნებას მივამსგავსოთ, რადგან სტოიკოსები ბუნებას მიიჩნევდნენ სამყაროს საჭეთმმპყრობლად და შემოქმედად. გთავაზობთ ჰერაკლიტეს ფრაგმენტებს, სადაც მეტად ხაზგასმულია ლოგოსის ამგვარი ღვთაებრივი გაგება. ეს მოსაზრება უყუნითიდან არსებობს, თუმცა ადამიანები მას ვერაფრით იაზრებენ. როგორც მოსმენამდე, ისე პირველი მოსმენის შემდეგაც ვერაფერს გებულობენ. მაშასადამე, ამ ლოგიკის თანახმად ის ყველაფერი, რაც ქვეყნად ხდება, ექვემდებარება გარკვეულ კანონზომიერებას. ადამიანები კი ამ საკითხში ძალზედ უმწიფართ ჰგვანან, როდესაც აწყდებიან სიტყვებსა და საქმეებს, ჩემებრ თქმულს. უკეთ უყოველი საგნის დაშლით და გამოკვლევით, თავიანთი ბუნებისთა მიხედვით ვიმეცნებ საგანთა რაობას. თუმცა სხვა ადამიანები უგულებელჰყოფენ ყველაფერს, რასაც სიფხიზლისას აკეთებენ, ზუსტად ისე, როგორც სიზმარში ჩადენილს ივიწყებენ. კაცთა უმეტესობას სწორედ იმ ყოვლისმომცველ ლოგიკასთან აქვს ქიშპი, რომელსაც ეს ოდენ ხშირად ხვდებიან და ვისთანაც გამუდმებული კავშირი აქვთ. ეს აღმატებული ლოგიკა განაგებს ქვეყნიერებას და ევლინება ხალხს კვლავ და კვლავ ისეთ გამოვლინებებში, რომლებსაც ადამიანები ყოველ დღე ხვდებიან. ჰერაკლიტეს მიმართ ეპიქტეტეს ძალზედ აღმატებული დამოკიდებულება აქვს, იგი მას ღვთაებრივს უწოდებს. თუ შენ არ მიიღებ არაფერს რასაც შემოგთავაზებენ, მაშინ ღმერთების თანაზიარი კი არა, მათი თანასწორიც კი იქნები. ამას აკეთებდნენ დიოგენე, ჰერაკლიტე და მათნაირნი. ამიტომაც სამართლიანად ეძახდნენ მათ ღვთაებრივებს. რაც შეეხება სტოიკოსებს, ისინი ლოგოსს ფაქტიურად ისე იყენებდნენ, როგორც დღეს ჩვენ ვიყენებთ სიტყვა ლოგიკას, ესე იგი გონივრულობა, აზროვნება, აზრობრივი თანმიმდევრობა და ასე შემდეგ. ეპიქტეტეც ხშირად ხმარობს ამ ტერმინს. ენქირიდიონის წიგნში ეს სიტყვა 12ჯერაა ნახსენები. გადავიდეთ ტერმინზე ბუნება. ეს სიტყვა სტოიკოსებში ყველაზე აღმატებული ტერმინია და ხშირ შემთხვევაში შეგვიძლია მივიჩნიოთ როგორც ღმერთის სინონიმი. ჩვენს მიერ წარმოდგენილ ენქირიდიონის თარგმანში ეს ტერმინი ყველაზე ხშირ შემთხვევაში ითარგმნება როგორც სამყაროს კანონზომიერება ან ბუნების ჰარმონია. ასე რომ, ყოველ ჯერზე, როდესაც ტექსტში შეხვდებით კანონზომიერება ან ჰარმონია, დიდი ალბათობით თარგმანია სიტყვისა ბუნება. ამ ტერმინზე აღარ შევჩერდებით, რადგან თავად ენქირიდიონის ტექსტები ნათლად წარმოაჩენს მის აზრს. გთავაზობთ რამდენიმე ამონარიდს ეპიქტეტეს ტექსტიდან. არასდროს არ იტრაბახო რაიმე დადებითით, რაც არ არის შენი. თუ ცხენი დაიკვეხნი და იმის თქმით, რომ ლამაზია, ეს მისაღები იქნებოდა. თუმცა თუ შენ იტრაბახებდი იმით, რომ ლამაზი ცხენი გყავს, იცოდე, რომ ტრაბახობ რაღაც კარგით, რაც არა შენი, არამედ შენი ცხენის საკუთრებაა. რა არის რეალობაში შენი საკუთრება? ესაა აზრთა მოხმარება. ასე რომ, როდესაც შენ იყენებ იდეებს, რომლებიც ჰარმონიაშია კანონზომიერებასთან, მაშინ შეგიძლია, რომ დაიკვეხნო, რადგან ეს იქნება რეალურად რაღაც კარგი, რაც უთუოდ შენ გეკუთვნის. ხოლო მე რა მსურს? მსურს, რომ გავუგო ბუნების კანონზომიერებას და მას მივყვე. ასევე ბუნების კანონზომიერებასთან დაკავშირებით ანგარიშგასაწევია მარკუს ავრელიუსის მიდგომა ამ საკითხთან. იგი თითქოს ღმერთის მიმართ ლოცულობსო ისე ესაუბრება ბუნებას. სამყარო, ის ყველაფერი, რაც შენთვის ჰარმონიულია, არც ჩემთვისაა დისჰარმონიული. ყველაფერი, რაც შენთვის დროულია, არც ჩემთვისაა ადრეული ან გვიანი. ბუნებავ, ყველაფერი, რაც შენს კალოთა ცვლაში მწიფდება, ჩემდა სახმარად მწიფდება. ყველაფერი შენს საშოში იღებს დასაბამს, შენში არს, შენ გიბრუნდება. ზიზღით ნუ კი ემსჩვალვი სიკვდილს, არამედ უდრტვინველად მიიღე იგი, როგორც ერთი იმ მოვლენათაგანი, რომელიც სასურველად უჩანს ბუნებას, რადგან სულისა და სხეულის გაყრა არაფრით არ განსხვავდება სიცოცხლის სხვადასხვა პერიოდთან დაკავშირებული ისეთი ბუნებრივი მოვლენებისგან, როგორიცაა სიყრმე და სიბერე, ზრდა და სიმწიფე, კბილებისა თუ წვერის ამოსვლა, ჭაღარის შერთვა, განაყოფიერება, ორსულობა, მშობიარობა და ასე შემდეგ. და როგორც ელი, როდის გამოვა შენი პირმშო მეუღლის საშოდან, ასევე უნდა ელოდო, როდის დააღწევს თავს შენი სული ხორციელი გარსის ტყვეობას. ტერმინი კოსმოსი არის ძველი ბერძნული ტერმინი, რომელიც სხვა ენებშიც ფართოდაა გავრცელებული. თუმცა ამ ტერმინს თავიდანვე იგივე დატვირთვა არ ჰქონია, არამედ ნიშნავდა სამკაულს, მოკაზმულობას, მძივს. როგორც ტერმინი ლოგოსი, ასევე კოსმოსიც ჰერაკლიტეს შემოტანილია ფილოსოფიაში. როდესაც ჰერაკლიტე უყურებდა და აკვირდებოდა სამყაროს წესრიგსა და კანონზომიერებას, ჰერაკლიტემ ეს ყოველივე სამკაულს შეადარა, რომელიც კანონზომიერადაა აკინძული და სილამაზეს წარმოადგენს. სტოიკოსებისთვის კოსმოსი, ანუ ეს სამყარო იყო ბუნების უდიდესი და უმნიშვნელოვანესი ქმნილება. კოსმოსი, ვინაიდან და რადგანაც არის ბუნების ქმნილება, ხოლო ბუნება კი თავის მხრივ არის ღმერთი, რომელიც არასოდეს არ უშვებს შეცდომას, მაშასადამე კოსმოსიც უმანკო და უნაკლოა. გთავაზობთ თავად ეპიქტეტეს ტექსტს, რომელიც მკაფიოდ ავლენს თავის დამოკიდებულებას კოსმოსისადმი. ზუსტად ისე, როგორც კაცი არ სახავს მიზანს იმისთვის, რომ წარუმატებლობა იგემოს, ასევე არ აქვს ადგილი არანაირ უკეთურებას სამყაროს ჰარმონიასა და კანონზომიერებაში. თარგმანის შესახებ. ბოლოს კი დავამატებთ, რომ ენქირიდიონის წიგნი არის ყოველი ადამიანისთვის მარტივად გასაგები, მისი პრაქტიკულობიდან გამომდინარე. სტოიციზმსა და საზოგადოდ დასავლურ ფილოსოფიაში ეს სახელმძღვანელო წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესო შესავალს. თუ ადამიანს სურს, რომ ფილოსოფიური ლიტერატურის კითხვა დაიწყოს, ეს წიგნი მართლაც რომ საუკეთესო არჩევანია. ენქირიდიონს შესწევს უნარი, რომ დაეხმაროს დღევანდელი ყოფიერებით დაღლილ ადამიანს, რომელიც აუმღრევლობას და სულიერ ჰარმონიას მიელტვის. ეს წიგნი ისტორიის მანძილზე ყოველთვის აქტუალური იყო სტოიციზმით დაინტერესებული საზოგადოების ფართო წრეებში, თუმცა სამწუხაროა, რომ დღევანდელ დღემდე ენქირიდიონი ქართულ ენაზე არ თარგმნილა. სწორედ ესაა მიზეზი იმისა, თუ რატომ გადავწყვიტეთ გვეთარგმნა ეს წიგნი და ქართული სივრცისთვის გაგვეზიარებია. წარმოგიდგენთ ენქირიდიონის პირველ გამოცემას, რომელიც, რა თქმა უნდა, არ არის იდეალური. ჩვენ შევეცადეთ, რომ თარგმანის საუკეთესო ვერსია შემოგვეთავაზებინა. რამდენად მივაღწიეთ დასახულ მიზანს, ეს თქვენ შეაფასეთ. თუმცა აუცილებელია მოგახსენოთ, რომ ჩვენი თვითმიზანი არის ის, რომ ტექსტი რაც შეიძლება ბუნებრივად და კონტექსტის წინ წამოწევით წარმოგვედგინა, რათა მთლიანი არსი ყოფილიყო თვალსაჩინო. თარგმანის პროცესში ხშირად ისეთი სიტყვებიც დავამატეთ, რომელიც ორიგინალ ტექსტში არ ყოფილა. ეს კი იმისთვის გავაკეთეთ, რათა მაქსიმალურად მოგვერგო ქართველი მკითხველისთვის ესოდენ ფართო და სიღრმისეული იდეები. ჩვენ ამით შემოვიფარგლებით, ხოლო დანარჩენს კი ეს წიგნი თავად გაგიმხელთ. ეპიქტეტე. ენქირიდიონი. თავი პირველი. არსებობს მთელი რიგი საკითხები, რაც ჩვენზეა დამოკიდებული და საკითხები, რომლებიც ჩვენ არ გვეხება. ჩვენზეა დამოკიდებული განაჩენი, რომელიც გამოგვაქვს, დაღმასულები, მიდრეკილებები, უარყოფითი წარმოდგენები. მოკლედ რომ ვთქვათ, ყოველივე ის, რაც არის ჩვენი განუყოფელი ნაწილი ჩვენზეა დამოკიდებული და პირიქით, ჩვენზე არ არის დამოკიდებული ჩვენი სხეული, ქონება, სახელი თუ მიღწევები. ერთი სიტყვით ის, რასაც ჩვენ ვერაფრით განვსაზღვრავთ. ის, რაც ჩვენ გვეკისრება კანონზომიერად თავისუფალია, ყოველგვარ წინააღმდეგობას მოკლებულია. ხოლო რაც არ არის ჩვენ კონტროლქვეშ არის სახიფათო და დროებითი. რამეთუ შეიძლება ნებისმიერ წამს დაიკარგოს. ის რაღაც საუცხოოა ჩვენთვის. ამრიგად მუდამ გახსოვდეს, რომ თუ ჩათვლი რაიმეს თავისუფლად, რაც მისი ბუნებით დამოკიდებულია და მიიჩნევ უცხოს შენად, ნახავ წინაღობებს. ძალზედ გაწვალდები, აფორიაქდები, ამით შენ კაცსა და უფალსაც კი აუმხედრდები. თუმცა, თუ ჩათვლი შენად მხოლოდ იმას, რაც მართლაც შენია და უცხოდ იმას, რაც ისეც უცხოა, ვერავინ ვერასდროს იზემდგომლებს შენზე, ვერ შეგაბრკოლებს, არავის არ აუმხედრდები, არავის ზიანს არ მიაყენებ, არაფერს არ ჩაიდენ შენი ნების საპირისპიროდ, ვერავინ ვერ დაგაზიანებს, არ გეყოლება მტრები იმიტომ, რომ ვერანაირი სიავე შენამდე ვერ მოვა. შენ კი, ასე რომ ესწრაფვი დიდებულ სიბრძნეს, გახსოვდეს, რომ არ უნდა ესწრაფოდე ნებიერად. რაც შეეხება სხვა დანარჩენს, მათ, რაც შენს ხელთ არ არის, ნაწილი საერთოდ უნდა უარყო და ნაწილს ჯერჯერობით უნდა აარიდო თავი. თუმცა არ ეგების გსურდეს დიდებული სიბრძნე და ამავდროულად მოითხოვდე ძალაუფლებას და სიმდიდრეს. მაგ შემთხვევაში მეტად სავარაუდოა, რამეთუ რაც მეტს მიიღებ, მით უფრო მაღლა დაიწყებ ყურებას და ვერც ერთ შემთხვევაში დაეუფლები იმ სანუკვარ გზას, რომელიც უზრუნველყოფს თავისუფლებას და ნეტარებას. მაშასადამე, იზრუნე რომ მოსწრებულად ეუბნებოდე ყველა შენ შემაწუხებელ აზრს, შენ ხომ უბრალოდ აზრი ხარ, საერთოდაც არ ხარ ის, რადაც თავს მაჩვენებ. შემდეგ კი გამოიკვლიე და აწონ-დაწონე ეს აზრი შენი წესებით და ღირებულებებით. დასვი უამრავი შეკითხვა. უმნიშვნელოვანესია დასვა ეს კითხვები, ასახავს კი ეს აზრი ისეთ საკითხს, რაც დამოკიდებულია ჩემზე, თუ ისეთს, რაც ჩემზე არაა დამოკიდებული. ხოლო თუ ის მიეკუთვნება მეორე კატეგორიას, დაუფიქრებლად ტქვი, ეს მე არ მეხება. თავი მეორე. კარგად დაიმახსოვრე. მოლოდინი სასურველისა არის აღსრულება კაცის სურვილისა, ხოლო მოლოდინი საძულველისა არის სიძულვილისგან თავის დაღწევის იმედი. ვისაც აქვს მოლოდინი სასურველისა და ვერ მიიღებს სასურველს, ის უიღბლოა და ვისაც აქვს მოლოდინი საძულველისა და მიიღებს სიძულვილს, ის უბედურია. მაშასადამე თუ იმ ყველაფრიდან, რაც შენ გექვემდებარება, განდევნი მხოლოდ იმას, რაც არაა კანონზომიერი და არღვევს ბუნების ჰარმონიას, მაშინ არ დაგემუქრება არანაირი გარდაუვალი საფრთხე. მაგრამ თუ კი ეცდები, რომ გაექცე ავადმყოფობას, სიკვდილს ან გასაჭირს, მაშინ აუცილებლად იგემებ დიდ უბედურებას. ჰოდა, შეწყვიტე წინააღმდეგობის გაწევა იმაზე, რაც არ არის შენზე დამოკიდებული და დაიწყე შეწინააღმდეგება იმაზე, რაც შენზეა დამოკიდებული და თან არაკანონზომიერია. ესე იგი, უნდა ჩაახშო შენში ყოველგვარი ვნება, რადგან თუ გენდომება ის, რაც ჩვენზე არ არის დამოკიდებული, აუცილებლად უბედური დარჩები. ახლა კი რაც შეეხება იმას, რაც ჩვენზეა დამოკიდებული და სასურველია. თუმცა ჯერ შენს ხელთ არაა, იკმარე ის, რომ რაიმესკენ მიილტვი, ან რაიმესგან განდგები და ყოველთვის შეინარჩუნე ზომიერება, თავშეკავება და თავმდაბლობა. თავი მესამე. ყველაფერზე, რაც გაბედნიერებს, ეს იქნება შენთვის გამოსადეგი თუ მაცდუნებელი, აუცილებლად ჩაეძიე და დაუკვირდი ყოველ უმნიშვნელო დეტალს, რათა გაიგო თუ რასთან გაქვს საქმე. ვთქვათ, დაინახე რაიმე ქვაბი და მოგეწონა. უთხარი შენს თავს, ეს ხომ ერთი უბრალო ქვაბია, რომელიც მომწონს, სულაც რომ გატყდეს ის, შენ არ შეშფოთდები. ხოლო როდესაც შენს ცოლ-შვილს აკოცებ, უთხარი შენს თავს, რომ შენ კოცნი უბრალოდ მოკვდავ არსებას და თუ ის მოკვდება, შენ არ შეკრთები. თავი მეოთხე. სანამ რაიმეს გაკეთებას დააპირებ, კარგად გაანალიზე ის, თუ ზუსტად რასთან გაქვს საქმე. თუ წახვალ აბანოებში დასაბანად, დაფიქრდი და გაარკვიე ის, თუ რა ხდება საჯარო აბანოებში, სადაც ხალხი წუწაობენ, ერთი მეორეს ეკაჩებიან, უცმაწურად ლაპარაკობენ, ზოგიერთი კი ქურდობენ. ესე იგი შენ იქნები უფრო დარწმუნებული შენს თავში, თუ თავიდანვე იტყვი შენთვის, მე უბრალოდ მინდა, რომ აბაზანა მივიღო, თუმცა არ მინდა, რომ მოვშალო და ავამღვრიო ჩემი ფსიქიკური განწყობა. იგივე გააკეთე ყოველ ნაბიჯზე, რომელსაც გადადგამ. ამგვარად, თუ კვლავ არ მიდის საქმე კარგად აბანოებში, შენ უკვე დაუფიქრებლად შეგიძლია თქვა, მე ხო მხოლოდ აბაზანის მიღება კი არ მინდა, არამედ ისიც მსურს, რომ დავიცვა ჩემი ფსიქიკური განწყობა და ვერაფერსაც ვერ დავიცავ თუ შევწუხდები იმ ყველაფრით, რაც იქ ხდება. თავი მეხუთე. ადამიანებს უშუალოდ მომხდარი მოვლენა კი არ აღაშფოთებთ, არამედ ის წინასწარი განწყობა, რაც გაბატონებულია მათში ამ უკანასკნელზე. მაგალითად, სიკვდილი არ არის რაიმე საშინელი, საზარელია თვითონ იდეა, რომელიც გაგვაჩნია სიკვდილზე. ასე რომ, როდესაც გვხვდება წინაღობები, როდესაც ვწუხდებით ან ვსევდიანდებით, ეს არავის ბრალი არაა, გარდა ჩვენი თავისა. ესე იგი იმ იდეების ბრალია, რომლებიც გაგვაჩნია მოვლენებზე. უნიათო და უცოდინარი კაცის ხასიათია მუდმივად თითების ზღვისკენ გაშვერა საკუთარი უბედურებისთვის. როცა ადამიანი თავის თავს ადანაშაულებს ყველაფერში, ეს არის ნიშანი იმისა, რომ ის იწყებს შემეცნებას. ხოლო სრულყოფილი ადამიანი არის ის, ვინც არ ადანაშაულებს არც სხვებს და არც თავის თავს. თავი მეექვსე. არასდროს არ იტრაბახო რაიმე დადებითით, რაც არ არის შენი. თუ ცხენი დაიკვეხნი და იმის თქმით, რომ ლამაზია, ეს მისაღები იქნებოდა, თუმცა თუ შენ იტრაბახებ იმით, რომ ლამაზი ცხენი გყავს, იცოდე, რომ ტრაბახობ რაღაც კარგით, რაც არა შენი, არამედ შენი ცხენის საკუთრებაა. რა არის რეალობაში შენი საკუთრება? ესაა აზრთა მოხმარება. ასე რომ, როდესაც შენ იყენებ იდეებს, რომლებიც ჰარმონიაშია კანონზომიერებასთან, მაშინ შეგიძლია რომ დაიკვეხნო, რადგან ეს იქნება რეალურად რაღაც კარგი, რაც უთუოდ შენ გეკუთვნის. თავი მეშვიდე. მოდი ვთქვათ, რომ გემით მოგზაურობისას ჩაუშვით ღუზა და გადახვედით გემიდან წყლის მოსატანად. შეგიძლია ქუჩაში ყოფნისას გაერთო ნიჟარების და ხახვის შეგროვებით. თუმცა გულისყური უნდა გეჭიროს გემზე, გამუდმებით თვალს უნდა აპარებდე უკან, ვაიდა ხომალდის კაპიტანმა დაგიძახოს მოულოდნელად და თუ დაგიძახებს, უნდა მიატოვო ნიჟარებიც და ხახვიც, რომ ადგე და წახვიდე, რათა ცხვარივით დავმული არ წაგათრიოს ბოლოს. ზუსტად ასეა ცხოვრებაშიც. ამ შემთხვევაში ნიჟარის და ხახვის მაგივრად შენ მოგეცა ცოლ-შვილი. არ უნდა გახდნენ ისინი დაბრკოლებანი. მაშასადამე, თუ კაპიტანმა დაგიძახა, უმალვე გაიქეცი გემზე. მიატოვე ყველაფერი და არ გაიხედო უკან. ხოლო თუ მოხუცი ხარ გემისგან ზედმეტად შორს ნურასოდეს წახვალ. ისე არ მოხდეს, რომ იქ არ იყო, როდესაც მოგიხმობენ. თავი მერვე. ნუ მოითხოვ, რომ მოვლენები ისე ვითარდებოდეს, როგორც შენ გსურს. მიიღე ყველაფერი ისეთი, როგორიც ის არის და იქნები ბედნიერი. თავი მეცხრე. დაავადება არის წინაღობა სხეულისთვის, მაგრამ არა თავისუფალი ნებისთვის. თუ რა თქმა უნდა, ამ უკანასკნელს არ სურს, რომ ის წინაღ უდგეს. კოჭლობა კი არის წინაღობა ფეხისთვის, მაგრამ არა თავისუფალი ნებისთვის. ხო და ეს გაუმეორე შენს თავს ყოველ ჯერზე, როცა რაიმე ცუდი დაგემართება. ამით შენ დარწმუნდები, რომ ეს წინაღობები ყოველთვის რაღაც სხვასთანაა კავშირში და არა შენთან. თავი მეათე. რაც არ უნდა დაგემართოს, შენს თავს მიმართე. ეძიე შენში ძალა, რომ დაუპირისპირდე პრობლემებს. ამგვარად, თუ დაინახავ თვალწარმტაც გოგო-ბიჭებს, იპოვი შენში ძალას, რომ თავშეკავებით გაუწიო წინააღმდეგობა მათ ცდუნებას. თუ ძალიან იღლები სამსახურში, შეძლებ მოთმინებისგან გამძლეობის მოპოვებას. ხოლო თუ შენ აბუჩად გიგდებენ, შეძლებ შენი გულკეთილობის გამოვლინებას. ამგვარად, თუ ამ წესს შეაჩვევ შენს თავს, ვერ იბატონებენ შენზე გარემოებები. თავი მეთერთმეტე. ნურასდროს იტყვი რაიმეზე ეს დავკარგე, არამედ თქვი: უკან დაბრუნდა. შენი შვილი გარდაიცვალა? ის უკან დაბრუნდა. შენი ცოლი გარდაიცვალა? ისიც უკან დაბრუნდა. შენი მიწის ნაკვეთი მიისაკუთრეს? ჰოდა, ისიც უკან დაბრუნდა. შენ ალბათ იტყვი: კი მაგრამ საშინელმა კაცმა მიისაკუთრა ჩემი ნაკვეთი. რა შენი საქმეა, თუ ვისი საშუალებით მოითხოვს უკან ის, ვისაც აქვს შენთვის ეს ყოველივე მოცემული. რა ხნითაც გიტოვებს, ადექი და მოუარე, როგორც ისეთ რამეს, რაც შენ არ გეკუთვნის. თითქოს დროებით სახლობდე რაიმე სასტუმროში. თავი მეთორმეტე. იმისათვის, რომ ნორმალური წინსვლა განიცადო, საჭიროა, რომ თავიდან მოიშორო ამდაგვარი ფიქრები: თუ ჩემ ქონებას მოუვლელს დავტოვებ, არ მექნება სასიცოცხლო წყარო. თუ არ დავსჯი ჩემს მონას, გამიეშმაკდება. უმჯობესია შიმშილით მოკვდე ისე, რომ სევდისა და ტკივილის გარეშე გქონდეს გატარებული ცხოვრება, ვიდრე ფუფუნებაში ცხოვრობდე შეწუხებული სულით. ასევე სჯობს, რომ შენი მონა იყოს მიუღებელი, ვიდრე შენ უბედური. ასე რომ, დაიწყე ყველაზე მცირედან, ზეთს დაგიღვრიან, ღვინოს მოგპარავენ? შენ იფიქრე, ესა ფასი სულიერი წონასწორობისა, ფასი აუმღრავლობისა. არაფერი გაიცემა დაუმსახურებლად, ხოლო როცა იხმობ შენს მონას, დაფიქრდი, რომ შეიძლება არც გაგიგონოს და კიდევაც რომ გაგიგონოს, შეიძლება არაფერიც არ გაგიკეთოს. ასევე დაფიქრდი, რომ შენს მონას არ გააჩნია ისეთი პოზიცია, რომ მასზე იყოს დამოკიდებული შენი სიმშვიდე. თავი მეცამეტე. იმ შემთხვევაში თუ გსურს, რომ მორალური წინსვლა განიცადო, მუდამ იმის მოლოდინი გქონდეს, რომ სხვები გიჟად და სულელად მიგიჩნევენ. ისინი შენს განსჯას დაიწყებენ ზედაპირული შეხედულებებით. ნურც მოაჩვენებ თავს მცოდნედ, ხოლო თუ ვინმეს თვალში შენ დადებითი და მნიშვნელოვანი პიროვნება ხარ, კარწრად უნდა აკრიტიკო შენი თავი, რადგან რომ იცოდე, რთულად ეთანხმება ერთი მეორეს სულიერი ჰარმონია და გარეგანი შეხედულებები. საჭიროების ჟამს ერთს თუ მიხედავ, მეორეს უგულებელყოფა მოგიწევს. თავი მეთოთხმეტე. თუ გსურს, რომ შენმა ცოლ-შვილმა და შენმა მეგობრებმა მარადიულად იცხოვრონ, მაშინ უგუნური ხარ, რადგან შენ გსურს განსაზღვრო რაღაც ისეთი, რაც შენზე არაა დამოკიდებული და იმის ფლობა გსურს, რაც შენ არ გეკუთვნის. შენ ასევე სულელი ხარ თუ გსურს, რომ შენი მონა იყოს სამაგალითო, რადგან გსურს, რომ არასრულყოფილება არ იყოს არასრულყოფილება, არამედ რაღაც სხვა. ხოლო თუ გინდა, რომ არ იგემო წარუმატებლობა იმაში, რაც გსურს, მაშინ ეს შენზეა დამოკიდებული, ასე რომ შეიზღუდე თავი შენი და გააკეთე მხოლოდ ის, რაც ძალგიდს. ვინმეს ბატონი არის ის, ვინც ავრცელებს თავის ძალაუფლებას იმ ყოველივეზე, რაც უნდა, ან არ უნდა სხვა ადამიანს და ვისაც აქვს იმის ძალაუფლება, რომ შესთავაზოს ან გაანთავისუფლოს ამ ყოველივესაგან. ესე იგი, თუ ვინმემ ინება, რომ იყოს თავისუფალი, არც უნდა ისურვოს და არც უნდა სძაგდეს ის, რაც სხვაზეა დამოკიდებული. სხვა შემთხვევაში ის ფაქტიურად მათი მონა იქნება. თავი მეთხუთმეტე. გახსოვდეს, რომ შენი ზოგადი ყოფაქცევა უნდა იყოს ისეთი, თითქოს სუფრაზე იმყოფებოდე. შენამდე მოაღწია დაფამ საჭმელ-სასმელით, რომელსაც აქეთ-იქეთ დაატარებენ. გაიწოდე ხელი და აიღე ის, რაც მოგესურვება კულტურულად. შენგან შორს იქნება ის, რაც შენ გსურდა? შეეშვი. აგვიანებს მოსვლას? მოითმინე, სანამ შენამდე არ მოვა. ამგვარად მოიქეცი ცოლ-შვილის, მაღალჩინოსნებისა და მდიდრების მიმართ. ამ გზით შენ დაიმსახურებ, რომ ერთ დღეს ღმერთებთანაც კი გატეხო პური და გახდე მათი თანაზიარი მათივე სუფრაზე. ხოლო თუ შენ არ მიიღებ არაფერს, რასაც შენ მოგთავაზებენ, მაშინ ღმერთების თანაზიარი კი არა, მათი თანასწორიც კი იქნები. ამას აკეთებდნენ დიოგენე, ჰერაკლიტე და მათნაირნი. ამიტომაც სამართლიანად ეძახდნენ მათ ღვთაებრივებს. თავი მეთექვსმეტე. თუ დაინახავ, რომ ტირის მგლოვიარე ადამიანი, რადგან შვილი გაეხიზნა ან თავისი ქონება დაკარგა, ფრთხილად იყავი არ გაგიტაცოს აზრმა, რომ გარე ფაქტორებმა გამოიწვია მისი უბედურება. მაშინვე უთხარი შენს თავს, ის ხომ იმის გამო არ წუხს, რაც მას შეემთხვა, სხვა კაცს განა ზუსტად იგივე არ შეემთხვა რაც მას, თუმცა ეს კაცი არ იტანჯება ასე ძლიერად. გლოვი არ ეს ამწუხრებს ის აზრი, რომელიც გააჩნია ამ მოვლენებზე. ამ შემთხვევაში თავს ნუ შეიკავებ თანაგრძნობის გამოხატვისგან, თანაუგრძნე სიტყვებით, ან თუნდაც ამოიოხრე და იდარდე მასთან ერთად, თუ რა თქმა უნდა, ვითარება ამას მოითხოვს, თუმცა ფრთხილად იყავი, რომ არ ამოიოხრო და არ იდარდო შენს გულშიც. თავი მეჩვიდმეტე. გახსოვდეს, რომ ხარ ვითარცა მსახიობი როლში, რომელიც დრამატურგმა მოგცა. როლი მცირე ხნისაა, თუ თვითონ დრამაა ხანმოკლე, ან დიდხნიანია, თუ დრამა უფრო ხანგრძლივია. ვთქვათ, დრამატურგმა ისურვა, რომ შენ მათხოვრის როლი მოირგო, მაშინ ეს როლიც სწორად უნდა ითამაშო, როგორც კოჭლის, დიდებულის ან გლახაკის როლი. რამე თუ შენზეა დამოკიდებული კარგად მოირგებ თუ არა პერსონაჟს, რომელიც შეგხვდა. ხოლო რაც შეეხება როლის შერჩევას, ეს არა შენზე, არამედ სხვაზეა დამოკიდებული. თავი მეთვრამეტე. როდესაც ყვავის ჩხავილი ცუდის მომასწავლებლად ითვლება, ნუ დაიწყებ სხვადასხვა აზრების გამოძერწვას ტვინში. მაშინვე მოაწესრიგე და გაწმინდე ზემოთ ხსენებული საკითხი შენს თავში და თქვი: არანაირი მსგავსი ავის მომასწავებელი ნიშანი მე არ მეხება. ყველაზე მეტი შეიძლება ეხებოდეს ჩემს ხორციელ სხეულს, სარჩოს აბადებელს, ღირსებას ან ცოლ-შვილს. ჩემთვის ყველა ეს ნიშანი სიკეთის მომტანია. თუ ეს მე მინდა, რადგან რომელი მათგანიც არ უნდა გადამეყაროს ხელმეწიფება, რომ ის გამოვიყენო ჩემს საკეთილდღეოდ. თავი მეცხრამეტე. დაუმარცხებელი შეგიძლია იყო მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ არ გახვალ ისეთ შეჯიბრზე, სადაც იმთავითვე არ ხელგეწიფება გამარჯვება. როდესაც ხედავ ვიღაცას, ვინც ყველასაგან პატივსაცემია, ან ითვლება ძალიან ძლიერ და გამორჩეულ კაცად რაიმე მიმართულებით, ფრთხილად იყავი, რომ არ დაიწყო მისი ქება-დიდება ხალხისაგან გამოწვეული დაბეჯდილებით. ან ამგვარად, როდესაც არსი კარგი და გამოჩენილი კაცისა ჩვენში იმყოფება, მაშინ აღარ რჩება ნიადაგი არც შურისა და არც ბოღმისთვის. ხოლო რაც შეეხება შენ, ნუ ეცდები გახდე ნურც მხედართმთავარი, ნურც დიდებული და ნურც მაღალჩინოსანი, არამედ ესწრაფე, რომ იყო თავისუფალი, ამ უკანასკნელისკენ კი მხოლოდ ერთი გზა მიგიყვანს: უგულებელყოფა ყოველივესი, რაც ჩვენზე არ არის დამოკიდებული. თავი მეოცე. გახსოვდეს, რომ შეურაცხყოფას ის კი არ გაყენებს, ვინც დაგცინის ან გირთხამს, არამედ ამას ის შემუშავებული აზრი აკეთებს, რომელიც გეუბნება, რომ ყოველივე ეს შეურაცხმყოფელია. ასე რომ, როდესაც ვინმე გაგაღიზიანებს, გახსოვდეს, რომ ეს შენი აზრი გაბრაზებს და არა ვინმე კონკრეტული ადამიანი. პირველ რიგში ეცადე, რომ ამ უკანასკნელმა ძალიან არ ჩაგითრიოს, რადგან თუ შენ ერთხელ მაინც იხელთებ დროს და გვერდზე გადადებ ბრაზს, ამის შემდეგ უფრო მარტივად შეძლებ შენი თვითკონტროლის შენარჩუნებას. თავი 21. სიკვდილი, გადასახლება და ყოველივე ის, რაც აღქმულია საშინლად, წარმოსახე შენს თვალთა წინაშე ყოველ დღე, განსაკუთრებით კი სიკვდილი. ამ გზით შენ არც არასდროს არაფერი გეცოტავება და არც ზედმეტს არ ისურვებ. თავი 22. თუ შენ ფილოსოფია გიტაცებს, მზადყოფნაში უნდა იყო, რომ აბუჩა დაგიგდებენ, დაგცინებენ და იტყვიან, ნახეთ, ფილოსოფოსიც მოვიდა, ან როდიდან აბზიკა ამან ცხვირი. თუმცა შენ თავში არ უნდა აგივარდეს, არამედ უნდა დარჩე მდგრადი იმ ყველაფერზე, რაც მიგაჩნია სწორად, ისე თითქოს ნაბრძანები გქონდეს ღვთისაგან. ასევე გახსოვდეს, რომ თუ დარჩები შენს პოზიციაზე, ისინი ვინც მანამდე მასხრად გიგდებდნენ, შემდგომ შენს ქებას დაიწყებენ. ხოლო თუ შეძლებენ შენს მოდრეკას, მაშინ ორ გზის მასხრად აგდების ღირსი იქნები. თავი 23. თუ შენ ოდესმე გამოავლენ ინტერესს იმისა, რაც ზედაპირულია იმ სურვილით, რომ ვინმესთვის მოსაწონი გახდე, იცოდე, რომ შენ ამით შენს თავს ღალატობ. იკმარე, რომ ხარ მოაზროვნე ყველა საკითხში, ხოლო თუ შენ გინდა, რომ სხვებიც ასე მიგიჩნევდნენ, იზრუნე, რომ ასეთი ჯერ შენივე გადმოსახედიდან იყო და შემდგომ აღიარებასაც მოიპოვებ. თავი 24. არ უნდა წუხდებოდე ამგვარი ფიქრებით, მთელი ცხოვრება უპატივცემულობაში ვიქნები. არავინ, არსად ჩემ აზრს არ გაითვალისწინებს. რადგან თუ სხვა იწვევს შენს უპატივცემულობას, იცოდე, სხვა ადამიანს არ ძალუძს, რომ გაგაბოროტოს, მაქსიმუმ შეგარცხვინოს. შენზე ხომ არაა დამოკიდებული, რომ მოგანიჭონ რაიმე ჩინი ან დაგპატიჟონ სადილზე. რა თქმა უნდა, არ არის. მაშინ როგორ შეიძლება უამისობა იყოს დამამცირებელი? ან როგორ ჯავრობ, რომ უპატივცემულო იქნები მაშინ, როდესაც მხოლოდ იმ ყველაფრისთვის უნდა იყო ანგარიშგასაწევი, რაც შენზეა დამოკიდებული. ხოლო ამ უკანასკნელში კი აუცილებლად ირგუნებ ღირსებას. კი, მაგრამ მაგ შემთხვევაში შენი მეგობრები ვითომ და უმწეონი დარჩებიან. რას ნიშნავს უმწეო? ეს ნიშნავს, რომ ფულს არ მისცემ, ან რომაელ მოქალაქეებად გახდი მათ? კი, მაგრამ ვინ გითხრა, რომ ეს ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენზე და სხვისი საქმე არაა? ხოლო ვის შეუძლია მისცეს სხვას ის, რაც თავად არ გააჩნია? ამაზე აუცილებლად იტყვიან ზოგიერთები, შენ უნდა შეიძინო იმისთვის, რომ ჩვენც შეგვძინო. თუ მე შემიძლია, რომ შევიძინო ეს ყოველივე ისე, რომ შევინარჩუნო ჩემი ღირსება, თანმიმდევრულობა და მაღალზნეობრიობა, მაჩვენე გზა და შევიძენ. თუმცა, თუ თქვენ გაქვთ პრეტენზია, რომ მე ჩემი მატერიალური რესურსები უნდა გავწირო იმისთვის, რომ თქვენ შეიძინოთ ისეთი რამ, რასაც არანაირი მორალური და სულიერი ღირებულება არ გააჩნია, მგონი თვითონაც ხედავთ, თუ როგორი უსამართლონი და საღაზრს მოკლებულნი ხართ. ჭეშმარიტად, რა გირჩევნიათ, ფული თუ სანდო და წესიერი მეგობარი? სჯობს დამეხმაროთ ჩემი დადებითი თვისებების შენარჩუნებაში და ნუ მთხოვთ ისეთ რამეს, რაც საკუთარი თავის ღალატისაკენ მიბიძგებს. ვინმე აუცილებლად იტყვის, კი მაგრამ სამშობლო, ასე თუ გააგრძელე შენგან ვერანაირ ხეირს ვერ მიიღებს ის. კვლავ დავსვამ შეკითხვას: რას გულისხმობ ხეირის მიღებაში? არც სტოა შეეძინება ქვეყანას შენი წყალობით და არც აბანო. და ამით რა? ვერც რკინის ოსტატისაგან იღებს სამშენებლო ფეხსაცმელს და ვერც მეჯღანისაგან იარაღს. სრულიად საკმარისია, რომ თითოეულმა თავისი საქმე შეასრულოს გულმოდგინედ. ხოლო თუ ვინმეს ჩამოაყალიბებდი ერთგულ და საპატიო მოქალაქედ, ამით შენს სამშობლოს არ შეუწყობდი ხელს? ზუსტადაც, ხო და? მაშინ შენც არ იქნები შენი ქვეყნისთვის უსარგებლო. იტყვის მალანი. ესე იგი რა პოზიცია მექნება ქალაქში? რომელ პოზიციაზეც მიგიწვდება ხელი, ის უნდა გქონდეს. თუ რა თქმა უნდა, ეს უკანასკნელი არ გაშორებს ღირსებასა და პატიოსნებას. მაგრამ თუ სამშობლოს დახმარების სურვილით დაკარგავდი ზემოთ ხსენებულ სათნო თვისებებს და გახდებოდი უღირსი და არაკეთილსინდისიერი, მაშინ როგორღა გამოადგებოდი შენს სამშობლოს? თავი 25. შენს მაგივრად ვინმე სხვა აირჩიეს ყრილობაზე, რაიმე მიმართვასა ან კრებაზე, თუ ეს ყოველივე არის დადებითი, მაშინ უნდა გიხაროდეს, რომ მას გაუმართლა და მიიღო ის. ამგვარად, თუ ესაა უვარგისი, იმთავითვე არ უნდა დამწუხრდე, რადგან ასეთი ცუდი რამ შენ არ შეგემთხვა. ასევე, გახსოვდეს, არ ეგების მოელოდე სხვათა მსგავს სიამეს, რამეთუ შენ არ ირჩები ისეთი რამის შესაძენად, რაც შენზე არაა დამოკიდებული. რეალურად როგორაა შესაძლებელი თანაბარი ამბიციები ჰქონდეთ მათ, ვინც დიდ დროს ატარებს დიადთა კარზე და ვინც საერთოდ არ ატარებს დროს მათთან. ან ვინც მათ არ მიჰყვება და ვინც მიჰყვება, ან და ვინც არ ასხავს მათ ხოტბადიდებას და ვინც ასხავს. უსამართლო და გაუმაძღარი იქნება თუ გენდომება დაიკმაყოფილო ეს ამბიციები, შესაბამისი საფასურის გადახდის გარეშე. რა ღირს სალათის ფურცელი, მაგალითად ერთი ობოლისი. ვთქვათ, ვინმემ გადაიხადა ობოლისი, რათა ეყიდა სალათის ფურცელი. მაშინ როდესაც შენ არ გადაგიხდია და არ გიყიდია ის. ამ შემთხვევაში შენ არ უნდა გეგონოს, რომ რაიმე უპირატესობა აქვს შენზე იმას, ვინც ეს უკანასკნელი იყიდა, რადგან პრაქტიკულად, როგორც იმას აქვს სალათის ფურცლები, ისე შენ გაქვს ობოლისი, რომელიც არ გადაგიხდია. იგივე პრინციპი მოქმედებს ცხოვრებაშიც: არ დაგპატიჟეს რაიმე საერთო ყრილობაზე, ეს ხდება იმიტომ, რომ არ მიგიცია საფასური მასპინძლისთვის, რომელიც აორგანიზებს ყრილობას და ვახშმის სუფრას. ამ შემთხვევაში კი საფასური არის მლიქვნელობა, რომელიც კეთილსურნელებაა მისთვის. მიეცი მას, რასაც ითხოვს, თუ შენ დარწმუნებული ხარ იმაში, რომ შენი იქ დაპატიჟება შენს ინტერესებს ემსახურება. თუმცა თუ გსურს, რომ არც საფასური გადაიხადო და ამავდროულად გეპატიჟებოდნენ ვახშამსა და ყრილობებზე, მაშინ შენ ბრიყვი და გაუმაძღარი ხარ. ესე იგი, განა ვერაფერი შეძლებს, რომ აანაზღაუროს იმ ვახშმის სუფრა, რომელზეც ვერ მოხვდი და მაინც გამარჯვებად გეთვლება, რომ მლიქმნელურად არ აქე დაადიდე ის, ვინც არ გსურდა, რომ გექო და ასევე არც მისი კარისკაცებით შეგიწუხებია თავი. თავი 26-ზე. ჩვენ იმაში შეგვიძლია გამოვავლინოთ ნება ბუნების კანონზომიერებისა, რაშიც თავს არ განვასხვავებთ სხვებისაგან. მაგალითად, თუ სხვა ადამიანის მსახური გატეხავს ჭიქას, დაუფიქრებლად ვამბობთ: ხდება ხოლმე. მაშინ შენც იგივე რეაქცია უნდა გქონდეს თუ შენი ჭიქაც გატყდება, როგორი რეაქციაც სხვისაზე გქონდა. ეს წესი უნდა შეასრულოს სხვა, უფრო მნიშვნელოვან საკითხებზეც. მაგალითად, გარდაიცვალა ვინმეს შვილი ან ცოლი, უკლებლივ ყველა, გამონაკლისის გარეშე, მაშინვე იტყვის: ეჰ, რა არის ადამიანი? ხოლო როდესაც ადამიანი თავის ახლობელს დაკარგავს, უმალვე იწყებს მოთქმას: მესაწყალი და გაუბედურებული. ამგვარად ჩვენ, ამოხრა გოდების მაგივრად, უნდა გვახსოვდეს ის, თუ რა რეაქცია გვაქვს, როდესაც იგივე სხვას ემართება. თავი 27. ზუსტად ისე, როგორც კაცი არ სახავს მიზანს იმისთვის, რომ წარუმატებლობა იგემოს, ასევე არ აქვს ადგილი არანაირ უკეთურებას სამყაროს ჰარმონიასა და კანონზომიერებაში. თავი 21. თუკი შენ, შენივე სხეულს მიანდობ ნებისმიერ გამლელს, შენ აუცილებლად შეწუხდები. შენ კი, მიუხედავად ამისა, ნუთუ არ გრცხვენია, რომ საკუთარ ფსიქიკას ნებისმიერ გამვლელს ანდობ, რამეთუ გარდაუვალია, რომ შენ ამით შეწუხდები და აფორიაქდები. თავი 29. სანამ რაიმეს წამოიწყებ, თავიდანვე უნდა გაიაზრო მისი წანამძღვრები და შედეგები. ხოლო სხვა შემთხვევაში, როდესაც რაიმეს წამოიწყებ, დასაწყისში დიდი ენთუზიაზმით აღივსები, რადგან არ გექნება საფუძვლიანად გაანალიზებული ის, თუ რა შედეგი შეიძლება მოჰყვეს მას. ამის შემდეგ კი, როცა რაიმე სირთულეს გადაიყრები ამ საქმეში, დანებდები და ვარს იტყვი გაგრძელებაზე, დიდი სირცხვილით გარემოცული. გსურს, რომ ოლიმპიურ თამაშებში გაიმარჯვო? მეც ღმერთებს გეფიცები, მშვენიერი იქნებოდა. თუმცა, სანამ იმოქმედებ, უნდა გათვალო მისი წანამძღვრები და შედეგები. თუ ამ უკანასკნელის მიღწევა გინდა, დაგჭირდება, რომ იცხოვრო უდრეკი თავშეკავებულობით და მკაცრი დიეტით. არ უნდა ჭამო ტკბილეული, უნდა ივარჯიშო ძლიერი ნებისყოფითა და სისტემატიურობით, სიცხესა თუ სუსხში. არ უნდა დალიო ცივი წყალი და ღვინო ყოველთვის, როცა მოგინდება. უნდა უჯერებდე მწვრთნელს, როგორც უჯერებ ექიმს. შემდეგ კი მოედანზე მიწის თხრას უნდა შეუდგე. ხანდახან შეიძლება ხელები მოგძვრეს დაღლილობით, ფეხები დაგეჭიმოს, ყლაპო უამრავი მტვერი და არაა გამორიცხული, რომ ერთხელ აიღონ მათრახი და ძლიერად გაგროზგონ. და ამ ყველაფრის შემდეგ არც ისაა გამორიცხული, რომ დამარცხდე. როდესაც ამ ყველაფერს აწონ-დაწონი და კვლავ გენდომება ამის გაკეთება, მაშინ დაკავდი ათლეტიზმით. ხოლო სხვა შემთხვევაში შენ მოიქცევი, როგორც პატარა ბავშვი, რომელიც ხან მოჭიდავეებს, ხან გლადიატორებს, ხან მუსიკოსებს და ხანაც ტრაგიკოსებს ბაძავს. ასევე შენც, ხან იქნები ათლეტი, ხანაც გლადიატორი, შემდგომ ორატორი და ფილოსოფოსი. მაგრამ შინაგანად შენ იქნები არაფერი. ამგვარად შენ მაიმუნივით ხიდან ხეზე ხტუნავ, რამდენჯერაც რაიმეს ხედავ და მოგწონს. სწორედ ამ მიზეზით შენ ვერასდროს დაკავდები რაიმეთი სიღრმისეულად, ბევრი ფიქრისა და კარგი გამოკვლევების საშუალებით, არამედ პირიქით, შენი წამოწყებული საქმეები ცხელ გულზე და ბედიღბალზე იქნება დაფუძნებული. ასე არიან ზოგიერთები, რომლებიც დაინახავენ თუ არა ფილოსოფოსს და მოისმენენ მის ლაპარაკს, მაგალითად ისეთის, როგორიც არის ევფრატე, მათაც უნდათ, რომ მისნაირნი გახდნენ. ადამიანო, ჯერ კარგად გაარკვიე ამ საგნის ბუნება, შემდეგ კი შენი ბუნება შეიცანი სიღრმისეულად, რათა გაიგო გაუძლებ თუ არა ამას, გინდა რომ პედათლოს ათლეტი ან მოჭიდავე იყო. შეხედე შენს მკლავებს, ბარძაყებს და გასინჯე შენი წელი, ყოველივე არის შექმნილი გარკვეული მიზეზით. ნუთუ შენ გაქვს შთაბეჭდილება, რომ თუკი შენ ამას მიაღწევ, ფილოსოფოსი გახდები, შეძლებ ჭამო იგივე, დალიო იგივე, გსურდეს და გძულდეს იგივენაირად, როგორც მანამდე. პირიქით, საჭირო იქნება, რომ ღამეები გაათენო, ძლიერ დაიკანცო, მიატოვო შენი ახლობლები და მეგობრები, გულცივობა და უყურადღებობა მიიღო ახალგაზრდა მონებისაგან და შენზე იცინონ ადამიანებმა ქუჩაში. ყველგან ყველაზე ქვემოთ მოექცევი, ღირებულებებში, წოდებებში, სასამართლოებში ან სხვა გაცილებით უფრო მარტივ და უბრალო საკითხებში. დაფიქრდი ამ საკითხებზე თუ გინდა, რომ დაეპატრონო აპათიას, თავისუფლებას და აღუმღვრელობას, ვითარცა ფილოსოფიის საზღაურს. სხვა შემთხვევაში კი შორს დარჩები მისგან. ნუ მოიქცევი ბავშურად, ახლა ფილოსოფოსი ვიქნები, მერე მებაჟე, შემდეგ რიტორიკოსი, მას შემდეგ კი კეისრის კომისარი. ეს ყოველივე ერთი მეორეს არ შეეფერება. ყოველთვის უნდა იყო ერთი კონკრეტული სახის ადამიანი, კარგი ან ცუდი, ან შენი სულიერი აღმატებულობა უნდა დაამუშავო და დახვეწო ან გარეგნული და ზედაპირული საზრუნავები. უნდა ზრუნავდე ან შენს შინაგანზე, ან გარეგანზე. სხვა არის ფილოსოფოსი და სხვა ჩვეულებრივი ადამიანი. თავი 30. ზოგადად მოვალეობები განისაზღვრება ურთიერთობებით. მამაშენია, ვალდებული ხარ, რომ მოუარო, ყველაფრით უზრუნველყო, აიტანო საყვედური და ცემა. მაგრამ ის ხომ ცუდი მამაა? კი, მაგრამ რომელს განსაზღვრავს ბუნება, იმას რომ გყავდეს კარგი მამა თუ იმას, რომ უბრალოდ გყავდეს მამა? ჩემი ძმა არასამართლიანად მექცევა. ამ შემთხვევაში შენ მასთან უნდა გეკავოს ის პოზიცია, რაც შენთვის სავალდებულოა და არ უნდა აქცევდე ყურადღებას თუ რას აკეთებს იგი, არამედ ყურადღება უნდა გაამახვილო იმაზე, თუ რა გევალება რომ გააკეთო შენ. ეს კი იმისთვის, რათა შენი სულიერი განწყობა იყოს თანხმობაში ბუნების განკარგულებასთან. არავის არ შეუძლია, რომ ზიანი მოგაყენოს თუ ეს შენ თავად არ გინდა, რადგან შენ დაგაზიანებს მხოლოდ მაშინ, თუ ჩათვლი, რომ გაზიანებენ, მაშასადამე შენ გაიგებ, თუ რა არის შენი მოვალეობა მეზობლის, თანამემამულის ან ოფიციალური პირის მიმართ, თუ ისწავლი, რა გავალია ურთიერთობებში. თავი 31. იცოდე, რაც შეეხება ღვთისმოსაობას, ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ სწორი აღქმა გქონდეს ღმერთებისა, რომ ისინი არსებობენ და ყველაფერს განაგებენ კარგად და სამართლიანად. შესაბამისად, შენ უნდა ემორჩილებოდე მათ, უსმენდე, რაც არ უნდა მოხდეს და მათი მიმდევარი უნდა იყო იმ რწმენით, რომ ეს უკანასკნელნი ყველაფერს მშვენივრად ასრულებენ. თუკი საკითხს ასე მიუდგები, არასდროს აუმხედრდები ღმერთებს და არც დაადანაშაულებ იმაში, რომ ისინი ყურადღებას არ გაქცევენ. ხოლო სხვა გზა იმისთვის, რომ ამას მიაღწიო, ფაქტიურად არ არსებობს, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ განთავისუფლდე ყოველივესაგან, რაც ჩვენს ხელთ არაა და განსაზღვრავდე კარგს თუ ცუდს მხოლოდ იმის მიხედვით, რაც ჩვენზეა დამოკიდებული. ესე იგი, თუ კარგად ან ცუდად აღიქვამ ნებისმიერ რამეს თავიდანვე, პირველადი შთაბეჭდილებებით, მაშინ გარდაუვალია, რომ როდესაც კრახს იწვნიებ რაიმე შენთვის სანუკვარ საკითხში, ან რაღაცა შეგემთხვევა შენი სურვილის საპირისპიროდ, ყველაფერს დააბრალებ იმას, რასაც ჩათვლი ამაში პასუხისმგებლად და მოიძულებ მას. ლოგიკურია, რომ ყოველი ცოცხალი არსება ბუნებრივად განერიდება და თავს შორს იჭერს იმისაგან, რაც საზიანოდ გამოიყურება და ასევე იმისაგან, რაც მისი გამომწვევი მიზეზია. საპირისპიროდ კი მიელთვის ყველაფერს, რაც სასარგებლოდ მიაჩნია, მის გამომწვევ მიზეზებთან ერთად. ამგვარად შეუძლებელია ის, ვინც თვლის, რომ ზიანდება, სიხარულით ხვდებოდეს იმას, რასაც აბრალებს ზიანს, რომელიც მან მიიღო. ასევე შეუძლებელია, რომ უხაროდეს იგივე დაზიანებისთვის. ამიტომაც ვხედავთ შვილს, რომელიც თავის მამას ლანძღავს, როდესაც ესე იგი არ გადასცემს თავის ბავშვს ისეთ რამეს, რაც სასარგებლოდ მიაჩნია. ეს სწორედ ისაა, რამაც პოლინიკესი და ეტოკლესი ერთმანეთის მტრებად აქცია. მათ სჯეროდათ, რომ ტირანული მმართველობა დადებითი იყო. ამიტომაც არის, რომ მიწათმოქმედი, მეზღვაური, ვაჭარი, ვინც კი კარგავს თავის ცოლ-შვილს, ღმერთებს წყევლის. რამე თუ სადაც ეს აწყობთ, სწორედაც იქ არის ღვთისმოსაობაც. მაშასადამე, ვინც უზრუნველყოფს, რომ მიელტვოდეს ან განერიდებოდეს ამ ყველაფერს ისე, როგორც საჭიროა, სწორედ ის ჩაითვლება ჭეშმარიტ ღვთისმოსავად. აუცილებელია, რომ კაცმა გააკეთოს საღვრელი საკურთხები და ცხოველის მსხვერპლშეწირვები, გაიღოს მსხვერპლი და შესთავაზოს ღმერთებს მოსავლის პირველ ნაყოფი წინაპართა ტრადიციების მიხედვით. მაგრამ ეს უნდა შეასრულოს ყოველ ჯერზე წრფელი გულითა და არა ფეხისდრევით, არც ზედაპირულად და სიწუნწით, თუმცა არ უნდა გასცდე შენს შესაძლებლობებს. თავი 32. როდესაც მისანთან მიდიხარ, უნდა გახსოვდეს, რომ არ იცი რა შეიძლება მოხდეს, მაგრამ მისული ხარ, რათა სწორედ წინასწარმეტყველისგან გაიგო ეს. ხოლო თუკი შენ ფილოსოფოსი ხარ, მაშინ შენ უკვე წასვლამდე გეცოდინება, თუ როგორია ამ პროცესის ბუნება, რადგან თუ ისეთი რამაა, რაც ჩვენზე არ არის დამოკიდებული, მაშინ უსათუოდ არც კარგი იქნება და არც ცუდი. ასე რომ, არ უნდა წახვიდე მკითხავთან, როცა სული დატვირთული გაქვს ისეთი რამეებით, რაც გსურს ან რაც გძულს. არც შიშკანკალით უნდა მიემართებოდე მკითხავისაკენ, რომ რაიმე დაგემართება, არამედ იმ რწმენით უნდა მიხვიდე, რომ მისი წინასწარმეტყველების მიხედვით, რაც არ უნდა მოხდეს, იქნება უაზრო და შენ არ გეხება. ყოველ შემთხვევაში შენ შეძლებ, რომ ეს გამოიყენო გონივრულად და ამაში ხელს ვერავინ შეგიშლის. მაშასადამე ღმერთების რჩევას უშიშრად ესწრაფვოდე, ხოლო შემდგომ, როდესაც მჟღიბავისაგან რჩევას მიიღებ, დაფიქრდი იმაზე, თუ ვინ შეიძლება იყოს იმ რჩევის უკან და ვის მიმართ გამოიჩენ უნდობლობას თუ გადაუხვევ მათ რჩევებს. წინასწარმეტყველთან უნდა წახვიდე ისე, როგორც სოკრატე, მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა გარკვეული პრობლემის გადაჭრა დაკავშირებულია ისეთ ენერგიასთან, რომელსაც ვერც ლოგიკა და ვერც რაიმე სხვა საშუალება ცხადყოფს. ასე რომ, როდესაც საჭირო გახდება, რომ შენი მეგობრის ან სამშობლოს გულისთვის საფრთხეში ჩაიგდო თავი, ნუ გაიქცევ იმ სამკითხაოდ იმის გასარკვევად, უნდა გამოამჟღავნო თუ არა შენი სულისკვეთება. რადგან თუ წინასწარმეტყველი გაგაფრთხილებს, რომ ნიშნები, რომლებსაც ხედავს, ავის მომასწავლებელია, აშკარაა, რომ ეს ხილვები მიანიშნებს სიკვდილზე, სხეულის რომელიმე ნაწილის დაკარგვასა ან გადასახლებაზე. თუმცა ლოგიკა ყველაფრის მიუხედავად მიგვითითებს, რომ აუცილებლად უნდა დაუდგე გვერდში მეგობარს ან საფრთხეში ჩაიგდო თავი სამშობლოს გამო. ხოლო არ დაგავიწყდეს, რომ ყველაზე დიდმა წინასწარმეტყველმა, მაიმუნმა აპოლონმა გააგდო ტაძრიდან კაცი, რომელმაც გაქცევით უშველა თავს, როდესაც მის მეგობარს კლავდნენ. თავი 33. შენ კი უკვე, აქედან მოყოლებული, გონებაში უნდა ამუშავებდე შენს ხასიათსა და გარკვეული ნიმუშის მქონე ყოფა-ქცევას, რომელსაც დაიცავ როგორც მარტოობის ჟამს, ასევე სხვებთან ყოფნისას. ხოლო უმეტეს დროს ან მდუმარე იყავი, ან ილაპარაკე მხოლოდ ის, რაც აუცილებელია, თუმცა ლაკონურად. გარდა ამისა, როდესაც გარკვეულ შემთხვევაში სიტუაცია მოითხოვს, რომ ილაპარაკო, დაილაპარაკე, თუმცა ერიდე ჩვეულებრივ გაწვეთილ თემებზე საუბარს, არა გლადიატორთა ორთა ბრძოლებზე, არა იპოდრომებზე, არა სპორტსმენებზე, არა საჭმელ-სასმელზე, რომლებიც ყოველდღიურ, ჩვეულ თემად მიიჩნევა. უპირველეს ყოვლისა, ერიდე საუბარს სხვა ადამიანებზე იმისთვის, რომ შეურაცხყო, განადიდო ან დაატოლო ერთმანეთს. თუკი შანსი ჩაგივარდება ხელში, შენი სიტყვების წყალობით გადაიყვანე შენი თანამოსაუბრეები რაიმე მნიშვნელოვან თემაზე. ხოლო თუ ისე მოხდა, რომ უცოდინარ ადამიანებთან ერთად გიწევს გარკვეული დროის დაყოფა, მაშინ მდუმარედ დარჩი. არ იცინო ბევრი არც ყოველ წვრილმანზე და არც თავშეუკავებლად. მოერიდე დაფიცებას, თუ საშუალება გაქვს, სრულიად, ხოლო თუ არ გაქვს საშუალება მაშინ რამდენადაც შეგიძლია. უარყავი დროს ტარება უხამს ხალხთან, ხოლო თუ ოდესმე ვერ შეძლებ, რომ თავი შორს დაიჭირო მათგან, ყურადღება გაფაციცებული უნდა გქონდეს, რომ შენც არ ჩაგითრიონ თავიანთ იდიოტიზმში, რადგან იცოდე, რომ თუ კაცი ბინძურია, ისიც აუცილებლად გაისვრება, ვინც მას გვერდით უდგას, რამდენად სუფთაც არ უნდა იყოს ეს უკანასკნელი. დააკმაყოფილე ის საჭიროებები, რომლებიც შენი სხეულისთვისაა აუცილებელი: საჭმელი, სასმელი, ტანსაცმელი, თავშესაფარი, მონამხევლები, მხოლოდ სასიცოცხლოდ აუცილებელი რაღაცეებით, ხოლო ერთხელ და საბოლოოდ ამოიგდე თავიდან, რამდენადაც ამის საშუალება გექნება მოერიდე ხორციელ ვნებებს ქორწინებამდე. ხოლო თუ მაინც ჩაიდენ მსგავს საქციელს, საზღვარს ნუ გადააჭარბებ. გარდა ამისა, ნუ გახდები უკმაყოფილო ან მიმთითებელი მათთან, ვინც ამას აკეთებს. ასევე ნუ იტრაბახებ იმით, რომ შენ მსგავსად არ იქცევი. თუ შენთან მოვა მავანი და გეტყვის, რომ ესა და ეს კაცი შენზე ჭორაობს და შეურაცხყოფას გახენებს, ნუ დაიწყებ თავის მართლებას, არამედ უპასუხე, როგორც ჩანს, ჩემს სხვა ნაკლებს ვერ ამჩნევს, თუ არადა მხოლოდ მაგათ არ გეტყოდა. არაა აუცილებელი, რომ ხშირად იარო საჯარო სანახაობებზე, ხოლო თუ ისე მოხდა, რომ ასეთ ადგილზე გიწევს წასვლა, ისეთ შთაბეჭდილებას უნდა ტოვებდე, რომ არაფერზე აკეთებ ფოკუსირებას გარდა შენი თავისა. მოკლედ რომ ვთქვათ, უნდა გინდოდეს, რომ მოხდეს მხოლოდ ის, რაც მოსახდენია და გამარჯვებული გამოვიდეს მხოლოდ ის, ვინც იმარჯვებს. ამგვარი მიდგომით არასდროს დამწუხრდები. სრულიად უნდა განერიდო ხმაურიან, სასაცილო თუ ზედმეტად გულისამაჭუყებელ სანახაობებს. ხოლო როდესაც წამოხვალ, ნუ დასვავ ბევრ კითხვას იმაზე, თუ რა მოხდა იქ შენი არ ყოფნისას, რამე თუ ეს ყოველივე შენს სულიერ წინსვლაზე არანაირ გავლენას არ მოახდენს. ისე წარმოაჩინე სხვების დასანახად თითქოს დიდად მოხიბლული ხარ ამ სანახაობით. ნუ ივალი ალალ-ბედზე და წინდაუხედავად საჯარო ლექციებზე, ხოლო თუ მიხვალ მსგავს თავყრილობაზე, იზრუნე, რომ დაიცვა კულტურა და სიწყნარე. ამავდროულად ეცადე, რომ სხვა ადამიანები არ შეაწუხო. როდესაც ვინმე ისეთთან მოგიწევს შეხვედრა, ვინც მნიშვნელოვან პიროვნებად ითვლება, ეცადე წარმოიდგინო, თუ რას გააკეთებდა შენს ადგილზე სოკრატე ან ზენონი. ამ მეთოდის გამოყენებით არ შეგაწუხებს არანაირი უხერხულობის განცდა, თუ როგორ და რანაირად უნდა იქცეოდე ამ ადამიანთან. როდესაც სადმე რომელიმე გავლენიან პერსონასთან შესახვედრად მიდიხარ, წარმოიდგინე, რომ ის თავის სახლში არ დაგხვდება, რომ იქ არ მიგიღებენ, რომ კარს ცხვირ წინ მოგიხურავენ, რომ არავინ ყურადღებას არ მოგაქცევს. ამგვარად, თუ ამ ყველაფრის მიუხედავად ვალდებული ხარ, რომ წახვიდე, წადი და მოხდეს რაც მოსახდენია. თუმცა არასდროს უთხრა შენს თავს, არ ღირს ამდენ წვალებად. ეს რეაქციაა იდიოტი, არაფრით გამორჩეული ადამიანისა, რომელიც ზედაპირული შეხედულებებითაა განსაზღვრული. საუბრისას მოერიდე, რომ გამუდმებით ყოველ წუთს შენს ქმედებებს ან თავს გადამხდარ ფათერაკებს ახსენებდე ხალხს. შენთვის შეიძლება სასიამოვნო იყოს ხშირ-ხშირად იმის გახსენება თუ როგორი ხიფათები გამოიარე, თუმცა სხვებისთვის არაა სასიამოვნო იმის მოსმენა თუ რა გადაგხდა თავს. ასევე მოერიდე მასხარაობას სხვების გასაცინებლად. ეს არის ისეთი ჩვევა, რომელიც ადვილად შეიძლება იდიოტიზმში გადაიზარდოს და შეამციროს შენი სამეგობრო წრის პატივისცემა შენს მიმართ. გარდა ამისა, ძალიან სახიფათოა, როდესაც ვინმე უღამსობაში ეფლობა. როცა მოხდება რაიმე მსგავსი, დასაჯე ის, ვინც ეს გააკეთა, თუ ამის შესაძლებლობა გაქვს. ხოლო თუ არ გაქვს ამის საშუალება, აჩვენე მდუმარებით, გაწითლებით და მოღუშული გამომეტყველებით თუ რამდენად გაწუხებს მისი უღამსობა. თავი 34. როდესაც წარმოიდგენ რაიმე სასიამოვნოს ან ნებისმიერ სხვა რამეს, ფრთხილად იყავი, რომ ეს ფანტაზიები არ გაბატონდნენ შენზე. თავშეკავება გამოიჩინე და მიეცი შენს თავს გარკვეული დრო. შემდგომ ამისა, გაიხსენე ეს ორი მდგომარეობა: ის, როდესაც გულს იჯერებს სიამოვნების მიღებით და ის, როდესაც სიამოვნების შემდეგ თავს დაიდანაშაულებ და მოინანიებ. ამ ორ მოსაზრებას ასევე დაუმატე შენი ეიფორია და თვითკმაყოფილება, რომლებსაც განიცდი იმ შემთხვევაში, თუ თავს შეიკავებ ამისაგან. ხოლო თუ დაინახავ, რომ მდგომარეობა გიბიძგებს იმისთვის, რათა ეს გააგრძელო, ფრთხილად იყავი, რომ არ დაგამარცხოს მიზიდულობამ, სიტკბომ და ქმედების ხივლმა. ამგვარად, შენ გაცილებით უკეთ იგრძნობ თავს იმ განცდით, რომ შენ ამაში გაიმარჯვე. თავი 35. როდესაც რაღაც ისეთს აკეთებ, რაზეც დარწმუნებული ხარ, რომ უნდა გააკეთო, ნუ იდარდებ იმაზე, რომ ვინმემ შეიძლება დაგინახოს ამის კეთების დროს, მიუხედავად რისკისა, რომ შეიძლება ხალხის დიდმა ნაწილმა ცუდი თვალით შემოგხედოს. თუ ის, რასაც ჩადიხარ არ არის სწორი, მაშინ იმთავითვე არ უნდა აკეთებდე ამას, ხოლო თუ სწორია, რატომ გეშინია მათი, ვინც დიდ შეცდომას უშვებს შენი განსჯით?. თავი 36. როგორც წინადადებებს დილაა და ღამეა გააჩნიათ მნიშვნელობები განყენებულ წინადადებებში, მაგრამ არ გააჩნიათ მნიშვნელობა ერთ რთულ წინადადებაში, ასევეა, როდესაც ადამიანი ირჩევს საჭმელის უფრო დიდ პორციას, რომელიც ერთის მხრივ სასარგებლოა სხეულისთვის, მაგრამ არ არის სწორი ქცევის ნორმებიდან გამომდინარე, როცა ვახშამზე ხარ სხვებთან ერთად. ასე რომ, როდესაც სხვებთან ერთად ცადილობ, არ უნდა ხედავდე მხოლოდ იმას, თუ რა მნიშვნელობა აქვს შენს ორგანიზმზე იმ კერძებს, რომლებიც მაგიდაზეა, არამედ უნდა გამოიჩინო სავალდებულო პატივისცემა მასპინძლის მიმართაც. თავი 37. თუ შენს თავზე აიღებ ისეთ როლს, რომელიც შენს შესაძლებლობებს სცდება, არა მხოლოდ შერცხვები, არამედ იმასაც კი დაკარგავ, რისი შესაძლებლობაც გქონდა. თავი 38. ისე როგორც სიფხიზლეს იჩენ, როდესაც დასეირნობ, რომ ფეხი არ იყრძო ან ლურსმანს არ დააბიჯო, ასევე უნდა გაუფრთხილდე, რომ არ დააზიანო შენი ფუნდამენტური პრინციპები. თუ ამ წესს დავიცავთ ყველაფერში, რასაც ვაკეთებთ, ჩვენი წარმატება ამ საქმეში დაზღვეული იქნება. თავი 39. სხეულის მოთხოვნილებები უნდა იყოს საზომი იმისა, თუ რისი ფლობაა კაცისთვის საჭირო, როგორც ფეხის ზომაა ფეხსაცმლის განმსაზღვრელი. თუ ამ პრინციპებით იმოქმედებ, დაიცავ ზომიერებას, თუ კი გასცდები ამ ნორმებს და მოინდომებ მეტს, მაშინ ქვესკნელის პირას აღმოჩნდები. ზუსტად ისე, როგორც ფეხსაცმლებთან, თუ ფეხის საჭიროებებს გასცდები, ჯერ აიღებ ოქროჭედილ ფეხსაცმელს, მერე შინდისფერს, შემდეგ კი ნაქარქს. თუ ერთხელ გადალახავ დაწესებულ ზომას, არანაირი საზღვარი აღარ იარსებებს. თავი მეორმოცე. ქალებს უკვე 14 წლიდან კაცები მიმართავენ, როგორც ქალბატონებს. ხოლო ეს ქალბატონები, როდესაც ხედავენ, რომ სხვა არაფერი აქვთ გასაკეთებელი კაცებთან კოტრიალის გარდა, იწყებენ გამოპრანჭვას და თავის გალამაზებას. ისინი ამ უკანასკნელზე აყრდნობენ თავიანთ იმედებს. მეტად სწორი იქნებოდა, თუ ვაგრძნობინებდით მათ, რომ ის, რაც ფასეულს ხდის ქალებს, არის წესრიგი და მოკრძალება. თავი 41. ჭკუანაკლულობის ნიშანია, როდესაც ადამიანი გამუდმებით თავისი სხეულითაა დაკავებული. ბევრი ვარჯიში, ჭამასმა, საკვების მონელება, სექსუალური ჟინის დაკმაყოფილება. უმჯობესია, რომ ეს ყველაფერი გააკეთო მეორეხარისხოვნად. მთელი ჩვენი ზრუნვა უნდა მივმართოთ სულიერებაზე. თავი 42. როდესაც ვინმე ცუდ რამეს გაგიკეთებს, ან იჭორავებს შენზე და შეურაცხყოფს, გახსოვდეს, რომ ეს ადამიანი ამ ცუდ საქციელს თავის მოვალეობად მიიჩნევს. ესე იგი, ის არ მისდევს იმ პრინციპებს, რასაც შენ სწორად მიიჩნევ, არამედ მიჰყვება იმ პრინციპებს, რასაც თავად თვლის მართებულად. ასე რომ ის ადამიანი დამარცხებული გამოდის, რადგან მცდარია. იგივეა, როდესაც მავანი რაიმე მართებულ მოსაზრებას ნაკლოვანად და მცდარად ჩათვლის. მოსაზრებას ამით არაფერი ემართება, ზიანდება მხოლოდ ის, ვინც მცდარ აზრებში ჩავარდა. თუკი შენ ამ პრინციპით აივსები, თავაზიანად მოეპყრობი იმას, ვინც შეგაგინებს, უბრალოდ თქვი ყოველ ჯერზე, ეს მისი გადმოსახედია. თავი 43. ნებისმიერ რამეს გააჩნია ორი ხელჩასაჭიდი ურდული. ერთი მხრიდან კაცს შეუძლია, რომ ჩამოსწიო, ხოლო მეორე მხრიდან კი არა. ვთქვათ, შენი ღვიძლი ძმა უსამართლოდ გექცევა. ნუ დაინახავ მხოლოდ მის უსამართლობას. ამ შემთხვევაში სხვა მხრიდანაა ხელჩასაჭიდი. გაიხსენე, რომ ის არის შენი ღვიძლი ძმა, რომ ერთად გაიზარდეთ. ურდულს აქედან უნდა ჩასჭიდო ხელი. თავი 44. მე შენზე მდიდარი ვარ, მაშასადამე შენზე აღმატებულიც ვარ. მე შენზე ენამოსწრებული ვარ, მაშასადამე შენზე აღმატებულიც ვარ. ეს ყველაფერი საღაზრს მოკლებულია, უფრო ლოგიკური ასე იქნებოდა: მე შენზე მდიდარი ვარ, მაშასადამე ჩემი ქონება შენსაზე დიდია. მე შენზე ენამოსწრებული ვარ, მაშასადამე ჩემი სიტყვიერი შესაძლებლობები შენსაზე უკეთესია, რადგან შენ, როგორც არსი, არც ქონება და არც მეტყველება არ ხარ. თავი 45. ვინმე სწრაფად ბანაობს, ნუ იტყვი, რომ კარგად არ იბანს, არამედ მხოლოდ ის თქვი, რომ ჩქარა იბანს. ვიღაც ზედმეტ ღვინოს სვამს. ნუ იტყვი, რომ ცუდს აკეთებს, არამედ მხოლოდ ის თქვი, რომ ბევრ სასმელს სვამს. რამეთუ როგორ შეგიძლია, რომ განსაჯო, თუ მის გონებაში არ იმყოფები? ამ მიდგომით არ იარსებებს საფრთხე იმისა, რომ შეუსაბამო იყოს შენი განსჯა მოცემული სიტუაციისთვის. თავი 46. ნურასოდეს უწოდებ შენს თავს ფილოსოფოსს და ბევრს ნუ ილაპარაკებ ფილოსოფიურ ღირებულებებზე ამ საკითხებში უცოდინარ იდიოტებთან, არამედ მათი დადგენილებების თანახმად მოიქეცი. მაგალითად, რაიმე სიმპოზიუმზე იმყოფები, ნუ მიუთითებ სხვებს თუ როგორ უნდა ჭამონ სუფრაზე, არამედ თავად ჭამე ისე, როგორც საჭიროა. გახსოვდეს, რომ სოკრატე იმდენად განერიდებოდა ნებისმიერი სახის თავის წარმოჩენას, რომ მას მიმართავდნენ სხვადასხვა ადამიანები, რათა მათთვის ფილოსოფოსები გაეცნო. მასაც მიჰყავდა და აცნობდა მათ, ესოდენ ითმენდა ხალხთა იგნორს მისდამი. ხოლო თუ დაიწყება რაიმე თეორიული დიალოგი უცოდინარებს შორის, შენ, უმეტესწილად, გაჩუმება გმართებს, რადგან დიდი საშიშროებაა, რომ ამოაღებინო ის, რისი შერგებაც ვერ შეძელი. და თუ ვინმე გეტყვის, რომ არაფერი იცი, ხოლო შენ არ იგრძნობ თავს შეურაცხყოფილად, მაშინ იცოდე, რომ სწორ გზაზე დგახარ. რადგან ცხვრებიც არ აჩვენებენ მეცხვარეებს რამდენი აქვთ ნაჭამი იმ ბალახის ამოღებინებით, რომელიც მოძოვეს, არამედ ირგებენ თავიანთ საკვებს და აკეთებენ მატყლს და რძეს. ხოლო შენ კი ნუ წარმოაჩენ საკუთარ ფილოსოფიურ მოსაზრებებს უცოდინართა წინაშე, არამედ დაანახე ის შედეგები, რომლებსაც განსწავლა იძლევა. თავი 47. როდესაც შეიცნობ შენს სხეულს, ისწავლი იმას, თუ როგორ იკმარო მცირე ოდენი, თუმცა არ იტრაბახო ამით, ნურც იმით მოიწონებ თავს სხვებთან, რომ მხოლოდ წყალს სვამ. მაშასადამე, თუ ოდესმე მოგინდება, რომ გაძლიერდე, გაძლიერდი შენი თავისთვის და არა სხვების დასანახად. ნუ ჩაეხუტები დათოვლილ ქანდაკებებს, მაგრამ როდესაც გწყურია, ცოტაოდენი ცივი წყალი გამოივლე პირში და გადაანერწყვე, ისე რომ არავის არაფერი უთხრა. თავი 41. ასეთი მიდგომა ახასიათებს ცხოვრების მიმართ იდიოტებს. თავის თავს კი არა, არამედ გარე ფაქტორებს მიაწერს თავის მონაგებსა თუ ზარალს. ხოლო ფილოსოფოსს კი ასეთი მიდგომა ახასიათებს ცხოვრების მიმართ: თავის თავს აბრალებს ზარალსაც და მონაგებსაც. ესენია ნიშნები ადამიანისა, რომელიც წინ მიიწევს: არავის არ აკრიტიკებს, არავის არ განსჯის, არავის არ ადანაშაულებს, არც სხვას აქებს და არც თავს იქებს. როდესაც წინაღობებსა და დაპირისპირებებს ეჩეხება, ის მხოლოდ თავის თავს აბრალებს ამ ყველაფერს. ხოლო როდესაც ვინმე აქებს და ადიდებს ამ ადამიანს, ის გულში დასცინის მისდამი ხოტბის შემსხმელს. ხოლო როდესაც ვინმე აკრიტიკებს, ის არ იწყებს თავის მართლებას, დახეტიალობს ზნეულივით, რომელიც განკურნების პროცესშია, თუმცა ჯერ არ აქვს აღდგენილი მთელი ჯანღონე და ეშინია არ წაბორძიკდეს. გამქრალი აქვს ყოველგვარი სურვილი გარდა იმისა, რომ განერიდოს ყველაფერს, რაც ბუნების ჰარმონიას ეწინააღმდეგება. ყოველგვარ პრობლემას სიმშვიდით უპირისპირდება. არ ადარდებს, რომ სხვები სულელად ან უცოდინლად ჩათვლიან. ასე ვთქვათ, თავს იცავს თავისივე თავისაგან, ისე როგორც მტრისა და მზაკვრისაგან. თავი 59. როდესაც ვინმე თვითკმაყოფილებას გრძნობს, რადგან შეუძლია გააზრება და გაანალიზება ქრისიპეს წიგნებისა, უთხარი შენს თავს: ქრისიპეს რომ არ დაეწერა ასე გაუგებრად, ამ ადამიანს არ ექნებოდა არაფერი, რითაც დაიკვეხნიდა. ხოლო მე რა მსურს? მსურს, რომ გავუგო ბუნების კანონზომიერებას და მას მივყვე. ასე რომ დავეძებ კაცს, რომელიც დამაკვალიანებს ამ საკითხში. და რადგან გაგონილი მაქვს ქრისიპეს შესახებ, მას მივაკითხავ, რომ ეს გამაგებინოს. მაგრამ ვერ ვგებულობ იმას, რასაც წერს. ასე რომ დავბოდიალობ, რათა ვნახო ისეთი ადამიანი, ვინც ამიხსნის. და აქამდე არაფერია განსაკუთრებული. ხოლო თუ ვპოვებ ისეთ კაცს, ვინც ამიხსნის, მხოლოდ ის რჩება, რომ პრაქტიკაში შევასხა ხორცი ნასწავლს. მხოლოდ ეს უკანასკნელია ისეთი რამ, რისთვისაც ღირს ტრაბახი. მაგრამ თუ მხოლოდ განმარტებები მაოცებს, განა ფილოსოფოსის მაგივრად ფილოლოგი არ გამოვდივარ?. იმ განსხვავებით, რომ ჰომეროსის მაგივრად ქრისიპეს განვიხილავ. უფრო მეტად კი მაშინ მწითლდები, როდესაც ვინმე მეუბნება: მიდი, კიდევ ერთხელ წამიკითხე რამე ქრისიპეს წიგნებიდან და მე არ შემიძლია ამის წარმოდგენა, რომ ჩემი ყოფაქცევა ამ მოძღვრებას სრულიად შეესაბამება. თავი 50. იმ ყველაფერს, რაც შენი თავისთვის გაქვს მინიჭებული, უნდა მიუდგე უდრეკად. თითქოს საქმე გაქვს კანონთან, რომლის დარღვევაც ზნედაცემულობაა. როგორც არ უნდა ილაპარაკონ სხვებმა შენზე, ნუ მიაქცევ ყურადღებას, რამეთუ ისინი განეკუთვნებიან ისეთ კატეგორიას, რომელიც შენზე არაა დამოკიდებული. თავი 51. კიდევ რამდენ ხანს გადაავადებ, რომ დააფასო და მიუძღვნა შენს თავს საუკეთესო? და როდის შეწყვეტ ყოვლისგამსჯელი ლოგიკის გადაბიჯებას, განისწავლე ფილოსოფიური მოძღვრებებით, რომლებთანაც უნდა გქონოდა შეხება. რომელ მასწავლებელს ენდობი ისე, რომ მიანდო შენი სულიერი გაუმჯობესების საკითხი? შენ უკვე ბავშვი აღარ ხარ, არამედ სრულფასოვანი კაცი. ხოლო თუკი აქედანვე ყველაფერს უგულებელყოფ, გულგრილად მოეპყრობი და შეინარჩუნებ კარგ წინასწარ განწყობილებას სხვადასხვა საკითხებზე, ისე რომ ყოველ დღე სამერმისოდ და სახვალისოდ გადადებ საქმეს, მაშინ უსულგულო და უმოქმედოდ მოკვდები, ზუსტად ისე, როგორც იცხოვრე ვითარცა იდიოტი. ასე რომ, მიიღე საბოლოოდ გადაწყვეტილება, რომ იცხოვრო როგორც სრულფასოვანმა და ზნეობრივმა ადამიანმა. რაც გამოსადეგად გეჩვენება შენს წინსვლაში, ის უნდა იყოს შენთვის დაურღვეველი რჯული. და თუ საქმე ეხება რაიმე მტანჯველს ან სანეტაროს, რაიმე ფასეულს ან რაიმე უმნიშვნელოს, გახსოვდეს, რომ ახლაა შეჯიბრის დრო, რომ უკვე დაიწყო ოლიმპიური თამაშები და აღარ შეგწევს ძალა, რომ კვლავ გადადო ხვალისთვის. მაშასადამე მხოლოდ ერთი დღე, ერთი წვრილმანი წყვეტს შენს შინაგან წინსვლას. ასე გახდა სოკრატე ის, ვინც იყო. ყოველივე იმისგან, რასაც მისი თვალსაწიერი სწვდებოდა, სოკრატე არაფერს ანიჭებდა ისეთ მნიშვნელობას, როგორც ლოგიკას. მაგრამ შენ, რამეთუ ჯერ არ ხარ სოკრატე, სავალდებულოა გინდოდეს იცხოვრო ვითარცა სოკრატე. თავი 52. პირველი და ყველაზე მთავარი საკითხი ფილოსოფიაში არის თეორიული იდეების ხორცშესხმა ქმედებით, მაგალითად, არ იცრუო. მეორე არის მტკიცებულების არგუმენტაცია, მაგალითად, საიდან მოდის იდეა, რომ არავინ უნდა იტყუებოდეს. მესამე არის ზემოთ ჩამოთვლილთა ფორმირება და აღსრულება, მაგალითად, საიდან ვიცით, რომ ეს მტკიცებულებებს წარმოადგენს? რა არის მტკიცებულება, რომელ ლოგიკურ თანმიმდევრობას მიჰყვება, რომელს ეწინააღმდეგება, რა არის სიმართლე, რა არის ტყუილი? ასე რომ მესამე დებულება მნიშვნელოვანი წინამძღვარია მეორესათვის, ხოლო მეორე პირველისათვის, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ის, რომელზეც უნდა მივდგეთ, არის პირველი, თუმცა ჩვენ პირიქით ვშვებით, ვდგავართ მესამე დებულებაზე და მთელ ჩვენს გულისხურს ეს უკანასკნელი ისრუტავს, ხოლო პირველი კი ჩვენი ყურადღების მიღმა რჩება. ამგვარად ერთი მხრივ თავისუფლად ვცრუობთ, მეორე მხრივ კი არგუმენტები გვაქვს გამზადებული, რომლებიც ამტკიცებენ, რომ არ უნდა ვიტყუებოდეთ. თავი 53. ნებისმიერ მომენტში მზად უნდა ვიყოთ ამ სიტყვების სათქმელად. დე წამიყვანე მე ო ზევსო და შენ განგებავ ამ სულში თქვენ ჩემს გულისწყრომას ვერცად მოძებნით, თქვენ გამოყვებით სადაცა მთხოვთ, თუნდაც არ მნებავს, თუმცა არა ვარ ღირსეული მაინც მოგყვებით. ის, ვინც კეთილად დამორჩილდა გარდაულობას და ბედისწერის ბორკილებით იქნა დაბმული, ჩვენთვის ბრძენია, რადგან იჩენს გონივრულობას, ღმერთთა ჭვრეტით და შემეცნებით არის გართული. კი მაგრამ კრიტონ თუ ღმერთებმა ისურვეს ასე, მაშ დაე მოხდეს ყველაფერი, როგორც სურთ ახდეს. ანიტოსმა და მელეტოსმა რომ პირი შეკრან, მათ შეუძლიათ, რომ სიცოცხლეს გამომასალმონ, აქვთ საშუალება, რომ მაგინონ, რაც უნდათ ის თქვან, თუმცა არ ძალუძთ დამაკნინონ და შეურაცხმყონ..